ტელეკომპანია პირველის მაყურებელს მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში პირველ საათამდე ვაგრძელებთ თქვენთვის მუშაობას. ამერიკელი ჯაზმენების კონცერტის შესახებ უნდა გიამბოთ, ლანდშაფტის დიზაინერის სამყაროში შეგახედოთ და ასევე გაგაგებინოთ, როგორ აფრთხილებდა მომხმარებელს ილიას დროინდელი ივერია ფალსიფიცირებულ პროდუქტებზე. და საზოგადოების რომელი წრის წარმომადგენლები ყავდებოდნენ საოჯახო ხელსაქმით მე-19 საუკუნის საქართველოში. დღეს ჩვენი გუნდი ამ და სხვა თემებთან ერთად წარმოგიდგენთ. სოხუმის სახელმწიფო დრამატული თეატრის პრემიერა და პირველი აპლოდისმენტები საკუთარ შენობაში. სივრცე, რომელიც შეიძლება დევნილი დასების საფესტივალო ცენტრად გადაიქცეს. სოხუმის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი დავით საყვარელიძე სტუბრად პირველამდე. რატომ დარჩა ბორბლების გარეშე ჩვენი დეგუსტატორი ბორბლებზე და როგორ ნაწილდება ბოსტნეული სოიოს ყველის და საფირმო соуსის არომატები ტოფუს შაურმაში? ვეგანური მენიუ რუბრიკაში რა გაქვთ საფირმო? მესტია მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალი სვანეთში ახალი კინოფორუმი ფუძნდება. როგორი იქნება დედეს ავტორის საერთაშორისო პლატფორმა მესტიაში? დეტალებით რეჟისორი მარიამ ბაკაჩო ხაჭვანი გადაცემაში პირველამდე. და ჩვენი თანაგუნდელი ბაჩივალიშვილი მუდმივად ცდილობს გაარკვევს რას აკეთებთ ამ დროს. როცა ჩვენი გადაცემა ეთერშია. იმის გარდა რომ გვიყურებთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენ გვიყურებს ხალხი, ვისაც ორი კურდღლის დაჭერა შეუძლია ერთდროულად. კი ბატონო. გამარჯობა ნინო, მოგესალმებით ყველას. ორი კურდღლის დაჭერაზე გამახსენდა. თუ ახლა სადმე ხართ გასული ეგრეთ წოდებულ ლანჩზე და ტელეფონში გვიყურებთ, ეს პოსტის თქვენთვის არის. მე დღეს მაინტერესებს რა ადგილები გიყვართ თქვენი საყვარელი ადგილები წასახემსებლად და ყველაზე ხშირად სად დადიხართ. იმიტომ რომ დღის ყველაზე ერთ-ერთი სამუშაო დღის ერთ-ერთი საუკეთესო ნაწილი ნამდვილად სამხარია, როცა მოწყდები ყველაფერს 1 საათით და შვიდად წყნარად ჩვენთვის წაიხემსებ პატარაზე. მე მოგვიანებით დაგებრუნდებით ვებამბებით და სხვა საინტერესო სიახლეებით. დღეს კულინარიულ თემას ვაკაჭი ხიდაშელიც განავრცობს თავის რუბრიკაში, ოღონდ ეს უკვე მოგვიანებით მოხდება ჩვენს გადაცემაში. მანამდე იუნესკოს მშვიდობის არტისტმა პიანისტმა ელისო ბოლქვაძემ სახვითი ხელოვნების მუზეუმში სოლო კონცერტი გამართა. მუსიკა მუზეუმში ასე ქვია საღამოების სერიას, რომლის ფარგლებშიც პიანისტი სამუზეუმო სივრცეში შეხვდა თავის მსმენელს. საღამოს როგორც კლასიკური მუსიკის, ისე თანამედროვე სახვითი ხელოვნების მოყვარულები ესწრებოდნენ. მუზეუმის ფოიეში ერთი დღით ქალთა პორტრეტების ექსპოზიციაც მოეწყო. 15 ქართველ ავტორს შორის ქეთევან მაღალაშვილის, ირაკლი არჯიანის, დიმიტრი ერისთავის, თემო ჯაფარიძის და სხვა მხატვრების ნამუშევრები გამოიფინა. გაიხსნა ახალი სეზონი, მუსიკალური სეზონი მუზეუმში. ვთვლი რომ ეს ძალიან ესეთი ახალი ფორმატია თქვა საქართველოსთვის, მაგრამ ძალიან მიღებული უკვე ევროპაში. ეს ჩემი ხოჩერს იდეა იყო და თანდათანობით მივედით იქამდე რომ როიალის იყიდე სპეციალურად და მე ვფიქრობ რომ ამ წამოწყებას, ამ იდეას მომავალში ექნება კიდევ დიდი გზა და გაგრძელება. მუსიკა და მხატვრობა ძალიან გავს ერთმანეთს. ფიქრობ განსხვავება მხოლოდ რაღაცა ფორმაშია, იმიტომ რომ აქ გერით აზროვნება, იქ გერით აზროვნება. რა ვიცი, მე ულოცავ ქართულ საზოგადოებას აი ამ შესანიშნავ გამოფენა კონცერტს. კალიგრამა მუსიკად ქცეული ანბანი, ასე ქვია გამოფენას, რომელიც ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში მოეწყო ახალგაზრდა კალიგრაფის ალექსანდრე მამუკაშვილის ნამუშევრებში. კალიგრამის სახით ჯუზეპე ვერდისთან, ბეთჰოვენთან და მოცარტთან ერთად ვაჟა აზარაშვილის, ბიძინა კვერნაძისა და სხვა ქართველი კომპოზიტორების გამონათქვამები მოხდა. გამოფენა საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალის აღდგომიდან ამაღლებამდე ფარგლებშია მოქცეული. ალექსანდრე მამუკაშვილის ნამუშევრების გარდა ექსპოზიციაზე სტუმრებმა იოანეს სინელის მე-12-მე-13 საუკუნეებით დათარიღებული კალიგრამისა და უძველესი მუსიკალური შინაარსის ხელნაწერებიც დაათვალიერეს. ასევე შეაფასეს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ეზოში მამუკაშვილის ექსპრომტულად შექმნილი კალიგრამა სიტყვებზე აღდგომა და ამაღლება.
მინდა რომ საზოგადოებამ გაიგოს საქართველოშიც და ქართველებსაც შეგვიძლია კალიგრამის კეთება, ეს არ არის მარტო უცხოური სხვა ქვეყნების ტრადიცია და ჩვენც შეგვიძლია ასე ვთქვათ კონკურენტუნარიანები ვიყოთ არა მარტო კლასიკურ კალიგრაფიაში, არამედ კალიგრამის მიმართულებითაც. კალიგრაფია სულ უფრო და უფრო იდგამს ფესვებს, სულ უფრო და უფრო ძლიერდება ახალგაზრდების ლტოლვა, რომ გამოხატონ თავისი შესაძლებლობები წერით, კალიგრაფიით და ჩვენი ცენტრი ყოველთვის ატარებდა და მომავალშიც შეატარებს კალიგრაფიის კონკურსებს და მე მგონი დღევანდელი გამოფენა სტიმულიც იქნება ბევრი ახალგაზრდისთვის. აგერ არის დიდი გერმანიკულ შუმანის გამონათქვამი გლოზარ გაბონიას კომპოზიტორის სხვები და საინტერესო ფორმა თვითონაც ნახატით გამონათქვამი ყველაფერი და მე მინდა მადლობა გადავხადო ამ მომწყობს ამ გამოფენის ყველას. ჯაზის მოყვარულთათვის კონსერვატორიის დიდ დარბაზში თანამედროვე ლეგენდა ცნობილ ჯოელ ფრამის ტრიოს კონცერტი შედგა. თბილისი მესამე ქალაქია, რომელსაც ამერიკელი ჯაზმენები ევროპული ტურნეს ფარგლებში სტუმრობენ. სამი დამოუკიდებელი მუსიკოსი, საქსოფონისტი ჯოელ ფრამი, ბასისტი დენ ლუმისი და დრამერი ერნესტო კერვინი მიმდინარე ტურნესთვის საგანგებოდ გაერთიანდნენ. ტრიოს თითოეული წევრი წარმატებული კომპოზიტორიცაა. ჯაზმენებმა სწორედ საკუთარი კომპოზიციები დაუკრეს და საათნახევრიანი პროგრამის ბოლოს მაყურებელთა ხანგრძლივი ამპლოდისმენტებით დაიმსახურეს. აღსანიშნავია, რომ ტრიოს ლეგენდარული ჯოელ ფრამი დაფნის პრიეტო ბიგ ბენდის წევრი გახლავთ. ბენდის ალბომს სახელწოდებით უკან მზის ჩასვლისკენ Back to Sunset 2019 წელს გრემის ჯილდოც აქვს აღებული. ტურნე, რომელიც 4 მაისს პარიზში დაიწყო, ევროპის 7 ქალაქს მოიცავს და 13 მაისს გერმანიის ქალაქ კელნში დასრულდება. ჩვენ ტრიოს სახი წარდგენა ჩვენს დიდხნიან თანამშრომლობას უკავშირდება, როდესაც ტურში მონაწილეობისთვის ტრიოს ლიდერად მიმიწვიეს სიამოვნებით დავთანხმდი. ჩვენთვის კარგი შესაძლებლობაა საქართველოში და კონსერვატორიის ამ ლამაზ დარბაზში დაკვრა. მოხარულები ვართ, რომ ევროპული ტურნესიაში თბილისით შევიყვანეთ. ჩვენ ბევრჯერ დაგვიკრავს ერთად სხვადასხვა ქალაქის სცენაზე, მაგრამ ასეთ საკონცერტო დარბაზში, ასეთი აუდიტორიის წინაშე გამოსვლა სასიხარულოა ჩვენთვის. მოვიხიბლეთ საქართველოს კულტურით, ხვინითა და სამზარეულოთი და დარწმუნებული ვარ, ჩვენი ამ აღტაცების ფონზე დღევანდელი გამოსვლა ერთ-ერთი გამორჩეული იქნება. ორი დღით ადრე მოусმინე YouTube-ზე ამ ტრიოს და ფიქრობდი, რომ რა კარგი იქნებოდა, რომ თბილისში ჩამოსულიყვნენ მეთქი და 2 დღის შემდეგ ასე აგიხდეთ ყველაფერი კარგი, როგორც მე ამიხდა ეს ოცნება. ხუთი ქართული ფილმის რეტროსპექტივას მაისის ბოლოს ბოსტონის სახვითი ხელოვნების მუზეუმი უმასპინძლებს. ახალი ტალღა დამოუკიდებელი საქართველოს ხმა. ასე ქვია ღონისძიებას, რომლის ეგიდით ბოსტონელ მაყურებელს შემდეგ ფილმებს უჩვენებენ. ნანა ექვთიმიშვილისა და სიმონ გროსის ჩემს ბედნიერ ოჯახს, ზაზა ურუშაძის აღსარება, გიორგი ოვაშვილის ხიბულა, ემილი რეილსბეკის ჩვენი სისხლი ღვინოა და ელდერ შენგელაიას სავარძელი. ეს რეტროსპექტივა საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებიდან 1991 წლიდან დღემდე თანამედროვე ქართველი რეჟისორების ნამუშევრებს გაგაცნოთ. არაერთი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი ეს რეჟისორები და მათი ფილმები იკვლევენ ქართულ საზოგადოებას, ისტორიას, გარემოსა და პოლიტიკურ მდგომარეობას ვკითხულობთ ბოსტონის სახვითი ხელოვნების მუზეუმის ოფიციალურ გვერდზე. ქართული ფილმების კვირეული ბოსტონში საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნული ცენტრისა და ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოს მხარდაჭერით გაიმართება. მანანა, პირდაპირ კოვზით მოდის ამოჭამს ამ ალუბლებს. გემი, რომელთან ერთად ასობით მიგრანტი ჩაიძირა ვენეციის წლევანდელ ბიენალეზე ხელოვნების ობიექტის სახითაა წარმოდგენილი. სათევზაო გემი ლიბიის სანაპიროზე 2015 წლის 18 აპრილს ჩაიძირა და 700-ზე მეტი მიგრანტი იმსხვერპლა. ვენეციის 48 ბიენალეს საგამოფენო სივრცეში შვედურ-ისლანდიური წარმომავლობის არტისტმა კრისტოფ ბიუჰელმა გადაიტანა. ჩაძირული გემი ვენეციაში არსენალიზე, ქალაქის უძველეს ნავსადგურში გამოიფინება, რომელიც საგანგებოდ საგამოფენო პავილიონად გადააქციეს. ვენეციის ბიენალე წელს 11 მაისს გაიხსნება. საქართველოს პავილიონს სხვათა შორის ვენეციაში წარადგენს ნიუ-იორკსა და ბერლინში დამკვიდრებული ახალგაზრდა ხელოვანი ანა ეძგვერაძე, იგივე ანა კეი, რომელიც არქიტექტურული პროექტით წარსდგება შემფასებელთა წინაშე.
დევიდ ბოუის აქამდე უცნობი ჩანაწერები აუქციონზე გაიყიდება. აუდიო მასალა 4 კომპოზიციას მოიცავს, რომელიც ბრიტანელმა მუსიკოსმა სადებიუტო ალბომისთვის 1966-67 წლებში ჩაწერა. მათ შორისაა უბრალოდ ეს ჩანაწერები, რომელიც 1991 წელს გამოცემულ ალბომში შევიდა. დანარჩენი, ერთი კომპოზიცია შესულია ამ ალბომში. დანარჩენი 3 სიმღერა კი აქამდე არ გამოცემულა და მათ ფართო მსმენელი არ იცნობს. ჩანაწერებს ომეგა აუქციონზე 21 მაისს გამოიტანენ. საწყისი ფასი 10,000 ფუნტ სტერლინგია. მოძრაობის თეატრი პრემიერისთვის ემზადება. ექსპერიმენტების მოყვარულ თეატრში რეჟისორი კახა ბაკურაძე ფაუსტს წარმოადგენს. პლასტიკაში გადაწყვეტილ ვერსიას მაყურებელი 9 მაისს იხილავს. ნათია ხარდიშვილის რეპორტაჟი კი საპრემიერო მზადზადის უკეთ გაგაცნობთ ახლა. ეშმაკის მუდმივი ჭიდილი ღმერთთან, მუდმივი ჭიდილი კეთილსა და ბოროტს, წარმატებასა და წარუმატებლობას, ადამიანსა და მის შინაგან მეს შორის. იოჰან ვოლფგანგ გოეთეს ფაუსტის ამ შინაარსმა დასაბამი არაერთ ლიტერატურულ, თეატრალურ თუ კინემატოგრაფიულ ნამუშევარს მისცა. კახა ბაკურაძემ კი ფაუსტის მძაფრი ემოციების გამოხატვა უსიტყვოდ გადაწყვიტა და მას მალე მოძრაობის თეატრის სცენაზე წარმოადგენს. ფაუსტი შეიძლება გერმანელია რა, მაგრამ მეფისტოფელი ყველგან ცხოვრობს. ეს მუდმივი ჭიდილი ეშმაკსა და ადამიანის სულს შორის არ თავდება და ალბათ არც გათავდება არასდროს. ხიბლიც ამაშია რა, რომ მოერიო, გადარჩე, გზა გაიკვალო და ასე სიკეთეები დათესო. უსიტყვოდ, რა მე მგონია რომ უფრო საინტერესო, რა თქმა უნდა, რთულია, ძნელია, რა თქმა უნდა. წარმატებული მეცნიერი ფაუსტი თავად მიდის გარიგებაზე მეფისტოფელთან და ცდილობს მის გავლენას და ადამიანურ ცდუნებებს წინააღმდეგობა გაუწიოს. თუმცა ეს ყველაფერი ძალიან ზვირად უჯდება. მოჩვენებითი ბედნიერების და წარმატების ძიებაში ფაუსტი ისეთ პერსონაჟად იქცევა, როგორიც ყველა ისტორიულ ეპოქაში იარსებებს. გმირს, რომელსაც მსახიობი ლაშა რობაქიძე მოძრაობის თეატრის სცენაზე სიტყვების გარეშე, მხოლოდ მოძრაობით განასახიერებს, გოეთეს 60 წელი ქმნიდა. ეს არის ადამიანის ცხოვრებაზე, გზაზე, მოკლედ უფრო არის იმაზე, რომ შეიძლება შენ ცხოვრებაში ბევრი შეცდომა დაუშვა, მაგრამ თუ შენს თავს აპატიებ, ალბათ ღმერთიც გააპატიებს, იმიტომ რომ კარგი გამოთქმაა, თითოეულ ჩვენ ღმერთი შენშია რა და ყველაზე რთულია ზოგადად თუ აპატიო საკუთარ თავს. ფაუსტის დადგმაში რეჟისორმა მიმოდრამის, საჰაერო აკრობატიკის და ბუტოს ჟანრის ერთობლიობა გამოიყენა. სწორედ თანამედროვე იაპონური თეატრალური მიმდინარეობის, ფილოსოფიისა და უსიტყვო პერფორმანსის ნაზავით შეძლებს მაყურებელი სცენაზე მიმების მიერ გადმოცემულ მისტიკის ხილულ სეანსს დაესწროს. მიცდია ოდესღაც ესეთივე მკვეთრი პერსონაჟის თამაში, ოღონდ არა ეშმაკის და ხო, ცოტა რთულია მე რა იქიდან გამოსვლა. მარტივად რასაც გააკეთებ, არ მგონია რომ კარგი გამოვიდეს და ყოველთვის როცა გვეკითხებიან რომ რამდენად რთული იყო, ვეუბნები რომ კი, რთული იყო. როგორ დასასრულს გადაწყვეტს რეჟისორი და როგორი ფინალი ექნება მეფისტოფელისა და ფაუსტის ბრძოლას, მაყურებელი მოძრაობის თეატრში კახა ბაკურაძის ფაუსტის თბილისურ პრემიერაზე შეიტყობს. და ახალ ინოვაციაზე ბაჩივალიშვილმა მოგიმზადათ ახლა სიახლე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. იაპონიაში კიოტოს უნივერსიტეტის ეგიდით კომპანია Data Grid-მა შექმნა ახალი ალგორითმი, რომელიც აგენერირებს ხელოვნურ მოდელებს. ანუ აგენერირებს ადამიანებს, რომლებიც რეალურ ცხოვრებაში არ შეგვხედრიათ და არ არსებობენ. ეს ტექნოლოგია იყენებს GAN ხელოვნურ ინტელექტს, რომელიც რეალური ცხოვრებიდან შეგროვებულ ინფორმაციას ერთად აჯამებს და სრულიად ახალ ციფრულ გამოსახულებას ქმნის. ეს ტექნოლოგია Data Grid-ის წინამორბედებმაც გამოიყენეს, მაგრამ შედეგი არც ის სახარბიელო იყო, რადგან ფონი სულ იცვლებოდა, მარტო სახეზე იყო ფოკუსირებული, თან აქ როგორც ხედავთ, მთლიანად მოდელის სხეული არის. და როგორც ხედავთ, თან ძალიან რეალისტური, ანუ მე თავიდან ვიფიქრე, რომ მართლა მოდელები არიან თქო, მაგრამ არა, ეს ყველაფერი არის ციფრული გენერირება და წინა ვერსიას ბევრი ხარვეზი ჰქონდა. მოკლედ, მომავალში არ გაგიკვირდეთ რეალური მოდელები ხელოვნურმა ინტელექტმა თუ შეცვალა და განსაკუთრებით ფოტოზე და ვიდეოზე. წარმოიდგინე. უცბად ჩვენ თქო ციფრული ბაჩი და ნინო. კარგით, კიდევ ერთი საინტერესო ინოვაცია, ცეცხლმაქრი პლედი. ეკომეგობრული ცეცხლმაქრი
პლედი ნორვეგიულმა კომპანია Bridge Hill-მა შექმნა და მას მანქანაში ხანძრის ლოკალიზაცია და ჩაქრობა 20 წამში შეუძლია. პლედი არ უშვებს ჟანგბადს ხანძართან და როგორც ვიცით, ჟანგბადი ხანძრისთვის, ცეცხლისთვის აუცილებელია და პლედი თვითონ ცეცხლგამძლე ნაჭრისგან არის დამზადებული და მისი გამოყენება შეიძლება მაგალითად გვირაბში თუ ხანძრის გავრცელების და გაკვამლიერების თავიდან ასაცილებად. პლედის გამოყენებას, როგორც ხედავთ, ორი ადამიანი სჭირდება. და ეს მეთოდი განსაკუთრებით ეფექტურია დღეს 21 საუკუნეში, როცა ძალიან ბევრ ადამიანს უკვე ელექტრომობილი ყავს და როგორც ვიცით, ელექტრომობილებს ლითიუმის ელემენტები აქვთ და ლითიუმის ელემენტს ცეცხლი როცა ეკიდება, წყლით ძალიან რთულია მისი ჩართვა. თან წყლის და ელექტროობის კომბინაცია არ არის მაინც და მაინც კარგი იდეა. სწორედ ამ ასეთი შემთხვევების თავიდან ასაცილებლად და ასეთი პრობლემების გადასაჭრელად ბრიჩელმა მოიფიქრა ასეთი ინოვაციური ტექნოლოგია, ცეცხლმაქრი პლედი, რომელიც ელექტრომობილებსაც და სხვა ავტომობილებსაც 20 წუთში ჩააქრობს თუ სამწუხაროდ ხანძარი გაჩნდა. 20 წუთში? 20 წუთში, კი არა, 20 წამში. უგასრა. იცი რა, შეიძლება ეს პლედი კი აქრობს 20 წამში, მაგრამ ამ ექსპერიმენტში ხარ რასაც ჩვენ უყურეთ ისეთ შენელებულად მოძრაობენ ეს მაშველები, რომ მეტი დრო მაგათმა წაიღეს. ალბათ ნამდვილი ხანძრის დროს იმედია გრესნელა არის მოძრაობა. ნამდვილი არ იყო ცეცხლი ეკიდა და ცოცხალი მანქანა იწოდა ძალით შეუნდეს. რომ მე შენ ეს ამბავი ჩვენთვის მოგეყოლა. კარგი, ინოვაციებზე ბაჩისთან ძველი გაზეთების მიმოხილვაზე კი ჯობია რომ კონცენტრირდეთ ეროვნულ ბიბლიოთეკის ციფრულ მატიანესთან ერთად. ამრი, დალი, ოჩოპინტრე, ზადენი და სხვა ქართული მითოლოგია, ღვთაებების თუ ქმნილებების სიმრავლით და მისტიური ისტორიებით გამოირჩევა, განსაკუთრებით დიდარია სვანური მითოლოგია. ყოველდღიური გაზეთი ცნობის ფურცელით სვანური მითოლოგიის წიაღში პოულობს მითს მამბერის შესახებ. მამბერი, ვკითხულობ ციტატაში. ძველთა სვანურ მითოლოგიაში მგლების მბრძანებელია. პირქუში და ძლევამოსილი, რომელიც მგლებთან ლაპარაკობს და მგლადვე გარდაისახება. თუ კი იგი ხალხითაა კმაყოფილი, მოსახლეობაც მშვიდად და უსაფრთხოთაა, ხოლო როცა უკმაყოფილოა საქონელს და სოფლებს, მგლებს შეუსევს. წერდა ალექსანდრე ჭყონიას რედაქტორობით გამოცემული გაზეთი 1900 წელს. გასული საუკუნეების ქართულ გაზეთებში გამაფრთხილებელი განცხადებებიც იბეჭდებოდა. სხვადასხვა პროდუქციის მწარმოებლები მოსახლეობას ფალსიფიკაციებზე მიუთითებდნენ. 1893 წლის დღეის წორს გაზეთი ივერიაში ხვდებით განცხადებას. უფრთხილდით ყალბ საპონს. ერთად გადავალოთ თვალი ამონარიც. ნუყიდულობთ ოლე ვაზელინის საპონს როიალ კონგო, რომელსაც გასაფრთხილებელი ნიშნები არ ჰქონდეს გამომგონებლებისგან. ჩვენ იძულებული ვართ თითოეულ ნაჭერს გასაფრთხილებელი ნიშნები გავუკეთოთ, რადგან აღმოჩნდნენ ისეთნი, რომლებიც აკეთებენ ჩვენის მიმსგავსებულს. წერია ილიას დროინდელ ივერიაში. 1885 წლის მაისის გაზეთ დროებაში კი ქალებმა საოჯახო ხელსაქმე მიივიწყეს ოჩივიან, თურმე მე-19 საუკუნის ბოლო წლებში ძალიან ცოტა მანდილოსანი თუ კერავს, ქსოვს ან კარგავს. ამონარიდიდან უკეთ მიხვდებით. უწინდელს დროს ძველებურ ქართულ ოჯახებში მშვენიერი ჩვეულება ჰქონდათ. ქალებს სხვადასხვა ხელსაქმეთ ასწავლიდნენ. დღეს სამწუხაროდ ასეთი ოჯახი თითით საჩვენებელი გახდა. გვეამა, როცა დღეს კიდევ შეგვხვდა ერისთავის ქალი, რომელმაც ჩვენებური ხელსაქმე იცის. საუცხოო ნაკეთობებში რჩეული გემოვნება იგრძნობოდა. ამრიგად ქალურობა, გონი და გემოვნება ორმაგად ფასობს. ძვირფასო მანდილოსანო, ნუ მისცემთ დავიწყებას და ნუ მიეცემით დავიწყებას. წერს ივანე მაჩაბლის ხელმძღვანელობით გაზეთი დროება 1885 წელს. შვილისთვის 26 წლის წინ შეკერილი ერთი თოჯინა ნანა ყაულაშვილისთვის მეორე პროფესიად იქცა. დღეს 100 შვილობილი ყავს, აქედან ერთი ორეული. პერსონალურ გამოფენამდე გვანძა ბერუკაშვილი გაგაცნობთ ექიმის თოჯინებით სავსეს მიკროსამყაროს. დების დღე აქვს ამას და ელოდება ვინრას მოუტანს. აგერ ერთი ცალი აქვს უკვე საჩუქარი. პერსონაჟებზე ფიქრი წინასწარ არ უყვარს. როგორც თავად ამბობს, ისინი მასთან თავისით მოდიან. ნანა ყაულაშვილი პიანისტობაზე ოცნებობდა. საბოლოოდ ოფთალმოლოგი გახდა, თუმცა დღეს როგორც მეთოჯინეს ისე იცნობენ. თავიდან ვკერავდი რბილებს. ეს იყო მთლიანად ქსოვილის, მატყლით, ეს ეკოლოგიურად არის სუფთა. აბსოლუტურად არაფერი ქიმია არ არის. ამას თავიც რბილი აქვს, ტანიც რბილი აქვს, სულ მთლიანად არის რბილი.
26 წლის წინ შვილისთვის შეკერილი სათამაშო მის ცხოვრებისეულ საქმიანობად იქცა. დროთა განმავლობაში მისი ნამუშევრების სახეს იცვლიდა და იხვეწებოდა. უკვე 6 წელია საავტორო საკოლექციო თოჯინებს ქმნის. თვითნასწავლი მეთოჯინის ანგარიშზე 100-მდე ნამუშევარი ირიცხება. სახლში მხოლოდ ნაწილი შემორჩა, რომელიც გასაყიდად ვერ გაიმეტა. თოჯინებს შვილებს ეძახის და მათ განსაკუთრებულად უვლის. ხალებს რომ დაახატა და შემოხედავს, ეს არ ვიცი ეს გზნობა რას შეიძლება რომ შეადაროთ. ალბათ ქალის შვილს რომ აჩენს რაღაცა ესეთია. დაახლოებით სახლში მყავს 50 ცალი. ამდენივე კიდევ სხვადასხვა ქვეყნებში ცხოვრობს. როდესაც მიყავთ, ყოველთვის ვცდილობ, რომ ისეთებმა წაიყვანონ, ვინც კარგად მოუვლიან და ვინც იცის ფასი ამის. თითო თოჯინის დამზადებას 2 კვირიდან 3 თვემდე ანდომებს, ზომის და სირთულის შესაბამისად. თოჯინების სამოსისთვის ძვირფას ქვებსა და ქსოვილებს საგანგებოდ არჩევს. ძველი ნივთებიდან თოჯინის მექანიზმსაც თავად ქმნის. ბოლო ნამუშევარი ყველა დანარჩენისგან რადიკალურად განსხვავდება. ის ერთადერთია, რომელიც იღიმის. ამას გაუკეთეთ ჩემი ექსკლუზიური სამკაულები. ეს ყველა თვლებია, ნაქარგობა, ესეც, ეს არის კვერთხი. ხო? ესეთი რაღაცები გაუკეთეთ, ძირი აი ასეთნაირად გავაფორმე. აცვია ყველაფერი აბსოლუტურად. მე რომ დავინახე რომ ისეთი გამოვიდა ცოტა დიდრული ინფანტა, შევარქვი მე. თვითნასწავლი მეთოჯინე საკუთარი ტექნოლოგიით თოჯინების კერვასა და ძერწვას ახალ თაობასაც ასწავლის. იმედი აქვს, რომ მალე საკუთარი სახელოსნო გალერეაც ექნება და მისი შვილებიც იქ დაიდებენ ბინას. მოძრავებს ფეხები, ხელები, ყველგან აბსოლუტურად. გინდა ფეხზე შემოიდებს, გინდა ჩამოუშვებს და მეუბნება ყველა რომ ეს მგავს მე. როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო გამოფენებშიც ხშირად მონაწილეობს. მისი თოჯინები ყველგან დიდ მოწონებას იმსახურებს. ახლა პერსონალური გამოფენისთვის ემზადება, სადაც სხვადასხვა ხასიათის და სახელების მქონე თოჯინებთან ერთად საკუთარ ორეულსაც გაიტანს. ეს გაყინული სახეებით თოჯინები ხო რაღაც წამს აჩერებს რა და ძალიან შთამბეჭდავია, მაგრამ რა გასაკვირია რომ მექანიკურ და მუსიკალურ თოჯინებზე განსაკუთრებული ჩემზე შთამბეჭდავება მოახდინა ხელებმა. ანუ ძალიან რთული დეტალი არის, ვინც არის ეს თოჯინები როგორ მზადდება და ძალიან ცოცხალი ადამიანის ხელები იყო რა შევკერე ძალიან მაგარი. მე ძალიან ვისიამოვნე. ახლა გავიდეთ რეკლამაზე იმისთვის, რომ ახალი გემოები და არომატები ვიპოვნოთ ვაკაჭი ხიდაშელის რუბრიკაში რა გაქვთ საფირმო. ვიდრე 12 საათზე დღის ამბები მოკლედ წარმოგიდგენთ დღის ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენებს. გვაქვს დრო წარმოგიდგინოთ რამდენიმე სიახლე ბაჩივალიშვილისგან, ასევე გავარკვიოთ ერთად, რატომ დარჩა ბრობლების გარეშე ჩვენი დეგუსტატორი და როგორ ნაწილდება ბოსტნეულის, სოიოს, ყველის და საფირმო соуსის ტუფოს შაურმაში. ვეგანური მენიუ ჩვენს რუბრიკაში რა გაქვთ საფირმო. ეს მოპედი გამიფუჭდა დრინ შემომძახა გაზაფხული გულსინები ჩამესახე მივდექ სარკმელს გადვიხედო და შევიხედო ეხლა არემარემ ეს ხვაფერა ტივი კაფე მოვედი წავედ შევედით 2015 წელს პირველად გაიხსნა ეს კაფე ლესელიძეზე და შემდეგ იქ რაღაც გარკვეული ინციდენტი მოხდა რაღაც ხორცები შეუყარეს გაებუტრენ ეს ქართველები გააპროტესტეს ეს ვეგან კაფე რატომაც რაღაც გაეგონათ არ ვიცი მაგრამ ამიტომაც ადგილ და ლოკაცია შეცვალეს და მოვედით აი აქ მაჩაბლის ქუჩაზე შვენერი ინტერიერი და ვიცი რომ ძალიან კარგი ხალხი ძალიან გემრიელი კერძებით გველოდება ეხლა ჩვენ ვიმყოფებით
შეფ მზარეულთან ერთად, ბატონ გიორგისთან, რომელიც აი ამ ყველაფრის, რა ვიცი, მამაა, ვეგან კაფე კივისი და შემოგთავაზებს საფირმო კერძს, რა ქვია ამ კერძს? ტოფუს შაურმა. ტოფუს შაურმა. დავიწყოთ, რითი კეთდება? ტოფუს შაურმა კეთდება სოიოსგან დამზადებული ტოფუთი. ტოფუ იჭრება, შემდეგ იდება მარინადში და შემდეგ ტაფაზე იწვება. მე მითხრეს რომ შენ გახსნის დღიდან ხარ ერთგული, ასე ვთქვათ, თითქმის გახსნის დღიდან, ანუ ცოტა მოგვიანებით შემოვერთდი, 2 თვის შემდეგ შემოვერთდი კაფეს, რადგან საქართველოში არ ვიმყოფებოდი მაგ დროს. მაშინ ცხოვრობდი იზმირში, თურქეთში. ანუ ხელი იქ გაიწაფეს. კი ბატონო. დაჭრა მიჭრა მოჭრაში. ეს დაარსდა 2015 წლის 4 ივლისს. კი ბატონო. და მე იქ მოხდა ეს ქართველები ხო ცოტა ისეთი ემოციური ხალხია და შევარდნენ თქვენ კაფეში და შეყარეს ხორცები და რადგან ვეგანები ხართ, რაღაც პროტესტი, რატო შემოარე, რა უნდა, რა ჯანდაბა უნდა? რადგანაც მეზობლებს არ მოსწონდათ, რომ ჩვენ ხორცს ავჭამდით, ჩვენი ვიზუალური გარეგნობა არ მოსწონდა და განვიცდით, ასე ვთქვათ, ზეწოლას. და შემოყარეს ხორცები. ქართველი ნაცისტები. ქართველი ნაცისტები. ძალიან მაგარი. იგივე რაც სოიოს კატლეტი რა. ეხლა წავიდა ნიორი. ნიორი, ხახვი, ნიორი. ნიორი გჭირდება ერთი კბილი, ორი კბილი. სიცილიანასთვის. ეს იმისთვისაც გადავდებთ. ესე იგი. კი ბატონო. სპაგეტსაც გვიმზადებ დღეს. და ჰუმუსაც. ინგრედიენტები თითქმის მზადაა ყველაფერი. შეგვიძლია რომ გადავინაცვლოთ სამზარეულოში და განვაგრძოთ იქ. ეხლა შემოვედით ჩვენ კიოს სამფლობელოში. ცოტა სივიწროა, მაგრამ რაც მთავარია, სისუფთავეა და პრინციპში კარგად და მარტო მუშაობ. რა ვიცი, როდის იქნება გზა და გახოხული ჭვავის პური, კი ბატონო, თავისი სეზამებია თუ რაღაცა. სეზამებია. ვამატებთ პაპრიკას და ზეითუნის ზეთს. შეიძლება გავსინჯო. რა თქმა უნდა. აბა ნახოთ. არ ველოდებოდი. ამას დაახლოებით ჭირდება 5 წუთი. ეს არის ერთი ულუფა, ალბათ. ეს ერთი ულუფაზე მეტია, ხო? უფრო 2. და უცილებელია, რა თქმა უნდა, რომ ცივი წყალი გადავავლოთ. ეს აბა თოგიო. კი. შეგვიძლია გადმოვიღოთ აქ. ტოფუ არის ყველივით, რომელიც შეიცავს დიდი რაოდენობით კალციუმს და ძალიან სასარგებლოა ჯანმრთელობისთვის. ამას უნდა როგორც მახსოვს ერთადერთი ეხლა უნდა ზეთისხილი და კაპარი. ეს სოიოს სოუსი, რა თქმა უნდა, რო შეიცვას. ზეთისხილი. დედა რა სუნები და რა ხდება რა. აუ ძალიან კაია, აი ის სუნები რა. ეგ საიდუმლოა. აი ეს მამაზად გამოიყურება ჩვენი ვეგანური სპაგეტი. ეს არის ჩვეულებრივი ლავაში და საფირმო სოუსი ჩემგან ასევე. ამასაც არ ვამბობ, რა თქმა უნდა. ვამატებთ კი რამ სუნაგივე ყველაფერს სუნა ხო? აბა არ მეუბნებიან არაფერს. მაგრამ აი შეიძლება გამოვიცნო სუნი. პომიდორი ყოველთვის არის კანგაცლილი, რადგანაც მომნელებელი სისტემისთვის არის ძალიან კარგი. ვამატებთ ხავს. კი ბატონო. პომიდორი, მჟავე კიტრი. ჩალაპენოს ოსტოში. ეს შაურმაც მზადაა. რომელსაც ტოსტერში ვდებთ და ახლობით ველოდებით 2-3 წუთი. ვინ არის ეს რა ქვი? ეს არის ტოფუ. ვინ გამზადდება ეს ტოფუ? სოიოს ყველია. ასე ვთქვათ. ეს აზიელები მაინც გამაგრები ვართ რა. სოიო რა მაგარი ტიპია. კოტლეტი კეთდება, ყველი კეთდება, ყავა, სოიოს ყავით ვარ გაჭყეპილი. სოიოსგან ძალიან ბევრი რამე კეთდება. კი, ძალიან ბევრი რამე კეთდება, ძალიან სასარგებლოა იმ ადამიანებისთვის, ვინც ვარჯიშობს თუნდაც, რადგან ძალიან დიდი რაოდენობით პროტეინებს შეიცავს. აბა რატო ამბობენ, არ ვარ გაო? რაც რო ინფორმაციებია. ერთი მოვიპარო სანამ გასულია. აი ეს პატარა ნაჭერი აი მომიჭედი და ერთს გავსინჯო. ის სოუსი არის რაღაცა ფანტასტიკა. ეს ოქუს ძალიან სპეციფიური გემოა, განსხვავებული.
ბრავო. ძალიან დიდი მადლობა გიორგი. მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ. ამან მე გზადაგზა შევჭამ. დავე. გემშვიდობებით ამ კეთილ ხალხთან ერთად ძალიან კეთილ ნოტაზე. გალეთ წვიმს, მე გამიფუძდა მოპედი. აუყვებით ჩემი თბილისის ყველაზე ლამაზ უბანს, სოულად ფეხით და ფეხი არ დაგავიწყეთ სადმე რომ მოხდებით, შეგძამდით და მთავარი ფრაზა იკითხეთ. რა გაქვთ საფითმა? მე მგონი რაღაცა ვეგეტარიანელებისთვის ძალიან კარგი შეთავაზება გამოვიდა. იმათვისაც, ვინც ოთხშაბათს და პარასკევს მარხულობს, ან მე მარხვის პერიოდში, რაღაცა დამატებით იცი რა არის, როგორც წესი ხო რაღაცებით იფარგლებიან, ხო, ადამიანები თავის საკვებთან მიმართებაში და მე ოჯახის წევრი მყავს ვეგეტარიანელი და ვიცი, რომ რაღაცა მრავალფეროვნება ამ ადამიანებსაც ჭირდებათ რა. ძალიან კარგი შეთავაზება იყო ხა ეს, თუმცა რაღაცა საიდუმლოებები რო არ გაგვიზიარეს, ცოტა არ მომეწონდა, მაგრამ სადაა ახლა მასე. ჩვენს გადაცემაში ვისაუბრეთ ერთხელ თუ გაახსოვს მაყურებელს ხელოვნურ ხორცზე და ესეთი ამბავი მოხდა ბურგერ კინგს ჰქონდა ხელოვნური ხორცის ბურგერები დიდი დამზადებული და ისეთი მოთხოვნა გაჩნდა რომ შემოღებიდან ერთ თვეში გათავდა ხორცი. ხო და ნეტა ეს ხელოვნური ხორცი რა სოიოსგან მზადდება ისიც. ჩვეულებრივ თვითონ სხვანაირი ტექნოლოგია. კარგით, ტექნოლოგიებზე გამახსენდა ახლა სხვათა შორის, ვითომ ახლა გამახსენდა. Daily Mail-ის ინფორმაციით, ტაივანელმა კაცმა Apple-ის ყურსასმენი გადაყლაპა და ის ყურსასმენი მუშაობდა. Ben Sus, ეს AirPod-ები ეკეთა, Bluetooth-ის ყურსასმენები ჩაეძინა და რომ გაიღვიძა ერთ ყურსასმენი აღარ იყო. ექიმთან მივიდა და ექიმმა დაადასტურა, რომ ყურსასმენი კუჩი ჰქონდა და ის ეძებდა ყურსასმენს, აპლიკაცია არის, რომლის მეშვეობითაც ყურსასმენი თუ დაკარგეთ, წრიპინებს და ამ წრიპინით პოულობდა. ესმის წრიპინი, ეს მაგრამ ვერ ხვდებოდა საიდან იყო აღმოჩნდა, რომ მუცლიდან ესმოდა წრიპინი. მოგვიანებით აღმოჩნდა, რომ ეს ყურსასმენი სრულიად სახსალამათი ფუნქციონირებდა ჩვეულებრივ და ელემენტი იყო 51%-ზე. ანუ ესეთი გამძლე ყურსასმენები ქონია Apple-ს. და ყურსასმენებზე გამახსენდა კიდევ ახლა რომ სპეციალური ამოუღეს ყურსასმენი და მუშაობდა. ჩვეულებრივად არანაირი პრობლემა არ იყო. და ისე სხვადასხვა საინტერესო კითხვა მაქვს შენთან. სუპერძალა რომ გქონდეს, რა გექნებოდა? რა სუპერძალა გინდა რომ გქონდეს? არ ვიცი, ხა ესე არ მიფიქრია და მინდა რომ გულწრფელი ვიყო პასუხში. სუპერძალა რომ გქონდეს აი მე არ ვიცი. აზრების კითხვა არ გენდომებოდა, ან სუპერსმენი. გასუთ კაცებს კი, როგორ არა. აზრების კითხვა არა, მაგრამ მელ გიბსონის გვირის აი შურს რა ვიცი, მთელი არსით, გასუთ ქალებს რო ხდება და ნუ კაცებს აუცილებლად. ძალიან მალე შეგეძლება ეგ ძალა არა, მაგრამ სუპერსმენა მაინც გქონდეს. ახალი ყურსასმენები სუპერსმენა. ახალი სპეციალური ყურსასმენები, რომლებიც ჩვენი ყურებიდან ტვინის მონიტორინგს ახდენს, ასეთ შეგვიძლია ამ ყურსასმენებით ჩვენი ტვინის ჯანმრთელობაც გავაკონტროლოთ და ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ ის, რომ შორ მანძილზე მოვისმინოთ საუბრები, ხალხმრავალ ადგილებში გამოვკვეთოთ დიალოგები და ასე შემდეგ. Hearables არის ასეთი ტექნოლოგია, რომელიც უკვე წლებია იხვეწება და უკვე მივიდა იმ დონემდე, რომ პროტოტიპებით ადამიანებს შეუძლიათ ძალიან დიდ მანძილზე მიაზუმონ სმენა, ასე ვთქვათ, და მოისმინონ წარმოუდგენელი დიალოგები და წარმოუდგენელ მანძილზე გავიგოთ რაღაც ხმები. ეს ასევე ძალიან კარგია ტვინის ჯანმრთელობის მონიტორინგისთვის, იმიტომ რომ ეს ყურსასმენი დაკავშირებული არის აპლიკაციასთან, რომელიც აკონტროლებს თქვენი ტვინის ფუნქციონირების ალფა ტალღებს და ბეტა ტალღებს და ძილის ფუნქციის მონიტორინგით შეიძლება. აი ხო არის ადამიანებმა აი რაღაც ისეთი ამბავი რო იციან, რომ წესით რო არ უნდა იცოდნენ, რა სიტყვიან ხოლმე, რომ აუ მაგასაც გუშინ ვაქო ყურები ქონა დატოვებული. ასეთი რაღაცები მოხდება, მალე დაახლოებით ამ ფუნქციას შეასრულებს ახლა ეს ტექნოლოგია, როგორც ხვდები. მოდით გადავინაცვლოთ იქ, სადაც ადამიანების დიდი გუნდი მოვლენების შუაგულშია ყოველთვის. დღის ამბებით გიორგი კიკაბიძე აგრძელებს ჩვენს ეთერს.
დინო კიდევ ერთხელ მოგესალმებით ახალ ამბებს მოკლე 12-ზე გიორგი კიკაბიძე გიყვებათ. მე სახლში მომიკლეს შვილი და მე მაქვს ჩემი ღირსება ეს განცხადება რამდენიმე წუთის წინ პარლამენტთან მალხაზ მაჩალიკაშვილმა გააკეთა. შვილმოკლული მამა ამბობს რომ თუ დამნაშავეა ის მზადა პასუხი აგოს. მაჩალიკაშვილი პირობას დებს რომ სადაც არ უნდა იყოს ბრძოლას ბოლომდე მიიყვას. თემელ მაჩალიკაშვილის მამა არ გამორიცხავს რომ გავრცელებული აუდიო ჩანაწერი სიმართლე იყოს, თუმცა აცხადებს რომ ტერაქტის მიზანი არ ქონია და ასეთი ფიქრების შესახებ მხოლოდ მაშინ ლაპარაკობს როცა ხელისუფლებას მდგომარეობიდან გამოჰყავს. სუსი გვეუბნება, რომ ტერორისტული აქტის ორგანიზების გზით მალხაზ მაჩალიკაშვილს რამდენიმე პირის მკვლელობა ჰქონდა განზრახული. თუმცა ჩდება კითხვა, რატომ არ ხდება მაჩალიკაშვილის დაკავება, როდესაც სავარაუდოდ საქმე ასეთ მძიმე დანაშაულთან გვაქვს. შესაძლოა მეთქოს არ მახსოვს, მაგრამ მე ეს მცდელობა არასდროს არ მქონია. ხალხის თანაგზნობას ვხედავ მე ამაზე არ ვარ წამსვლელი, მაგრამ როგორც ასეთი მე ვაინახი ჩეჩენი ქისტი კაცი ვარ. მომისმენთ მე მომიკლეს სახლში შვილი, მე მომიკლეს ჩემ თვალწინ სახლში მომიკლეს შვილი. ამის მიუხედავად ყველაფერს მაინც ვცემ ამ საქართველოს პატივს და მაინც ვაკეთებ კანონის ბალბებით დაუსაჯო ეს ადამიანები. მე არ მეშინია ციხისა. მე ციხიდან ვიბრძოლებ. მე აქედან ვიბრძოლებ. მე ერთი კვირის წინ გავაკეთებ მუხლებზე დაცემულს ვიბრძვიმეთქი მუხლებზე დაცემულს. დამიჭირო აქ ვარ. თუ ვარ დამნაშავე დამიჭირო. ელენე მაჩალიკაშვილის სუსის მიერ გავრცელებულ ჩანაწერს ტყუილსა და ფაბრიკაციას უწოდებს. თემილან მაჩალიკაშვილის ბებია ამბობს, რომ ოჯახი პანკისის სპეცოპერაციაში ჩართული პირების დასჯას პირველივე დღიდან მოითხოვდა, თუმცა მხოლოდ სამართლებრივი მექანიზმებით. ელენე მაჩალიკაშვილის შეფასებით სახელმწიფო ამ ტიპის ჩანაწერებით ოჯახის ტერორიზმთან დაკავშირებას ცდილობს, რათა თემილან მაჩალიკაშვილის საქმეზე პასუხისმგებლობა აერიდოს. ვაცხადებ, რომ ეს ნამდვილად ტყუილია და შავი ძაფით არის ამოკერილი. ყველანაირად დაძდებენ, რომ რაღაცა მიაკერონ, რაღაცა გაუკეთონ, რაღაცა დაუშავონ. მინდა მიუმართო მთავრობას. ის ჩემი შვილიც მოკლან, ჩემი ოჯახის ყველა წევრიც მოკლან. ისინიც დაისვენებენ და ჩვენც დავისვენებთ. ამიტომ რომ უდანაშაულოდ ჯერ შვილი ჩაუცხრილეს ლოგინში. ახლა უდანაშაულოდ გამოეკიდა ამ ჩემ შვილს ტერორისტის ის გახადა ყველაფერიც. ტერორისტი და ტერორიზმი ჩემ ოჯახმა არ იცოდა რა იყო. და მინდა მივმართოს ქართველ ერს ძალიან დიდი მადლობა და ბოდის ვუხდი რომ ყველანაირად რომ უდგებიან ჩემ შვილს გვერდით. ქართული ოცნება დარწმუნებულია, რომ ქვეყანას მძიმე დანაშაული აარიდეს მმართველ გუნდში გავრცელებული აუდიო ჩანაწერის ავთენტურობის ჯერად და ამბობენ, რომ აუცილებელია ყველა კითხვას პასუხი დროულად გაეცეს. საპარლამენტო ოპოზიცია კი აცხადებს, რომ ხელისუფლებას თემელან მაჩალიკაშვილის საქმის გადაფარვა სურს და შვილმოკლულ მამას ბინძური მეთოდებით ებრძვიან. წარმოუდგენლად გაუგებარი არის, თუ სახელმწიფო დადასტურებულად იძახის, რომ საქმე გვაქვს ტერორიზმთან, როგორ შეიძლება, რომ ეს ადამიანი ჩვეულებრივად თავისუფლად გადაადგილდებოდა. საგამოძიებო კომისია უნდა შექმნილიყო, ეს იქნება საშუალებას ეწოლა მომხდარიყო საგამოძიებო უწყებებზე, რომ პასუხი გაგვეცა იმ კითხვებზე, რაც ეს არის პიარ სვლა, რომ შეიქმნა საზოგადოებრივი აზრი მაჩალიკაშვილთან დაკავშირებით, შეიქმნა საგამოძიებო კომისია, ამ საგამოძიებო კომისიის ფარგლებში ჩვენ გვექნება შესაძლებლობა და საზოგადოებასაც გაეცნოს ყველა დეტალები. ეს საბრძოლი ნამდვილად არის, დანარჩენს შეიქმნიდან კომენტარის ზედმეტი არასწორი იქნება. რაც შეეხება თემელან მაჩალიკაშვილის საქმეს, ის აბსოლუტურად დამყენებულია და ამ საქმესთან კავშირში არ არის. შეტევა კრიტიკულ მედიაზე ხელისუფლება რუსთავიორის საქმეში მის ინტერესებს კატეგორიულად გამორიცხავს. მედიის მთავრობაში ამბობენ, რომ ყველაფერი რუსთავიორის დადგმულია. ოპოზიცია კი ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილის განსხვავებული აზრით დისკომფორტს უქმნის და ხელისუფლებას წინასაარჩევნოდ კრიტიკული მედიის გაჩვენებას სურს. რუსთავიორის სარედაქციო პოლიტიკის შეცვლა ეს არის თავარი უმთავრესი ამოცანა ხელისუფლებისთვის შემდეგ საპარლამენტო არჩევნებამდე. რაც უფრო სწრაფად ეტყვის ვინმე ბიძინა ივანიშვილს, რომ მისივე ინტერესებიდან გამომდინარე აჯობებს, რომ შეეშვას დამოუკიდებელ ტელევიზიას და წარუდგეს ამ დოკუმენტს და აუხსნის რამოელის პირადად მას ბიძინა ივანიშვილს. მით უკეთესი იქნება იმ ხალხისთვის, ვინც დღეს ივანიშვილს წარმოადგენს ამ პარლამენტში, იმიტომ რომ ივანიშვილს რომ მოუწევს წასვლა ამ ქვეყნიდან, მის თვითმფრინავში არ მგონია რომ ყველასთვის აღმოჩნდეს ადგილი, ვინც დღეს მის სახელით საქმიანობს საქართველოს პარლამენტში. სხვადასხვა გზების მოძიება ხდება, თუ როგორ რა ფორმით და რა მექანიზმებით მოახერხონ
შეიცვალოს სარედაქციო პოლიტიკა, ეს ხდება არბიტრაჟის მეშვეობით, დროებითი მმართველის მეშვეობით, სხვა ბერკეტის გამოყენებით. ამაზე იმსჯელებენ ივანიშვილის რჩევლები. არის კერძო დავა, რომელიც წილებს უკავშირდება, როგორც ვიცი, ამ დეტალური ინფორმაცია არც მაქვს ამასთან დაკავშირებით და ეს დავა ბუნებრივია გადაწყდება ისე, როგორც ნებისმიერი კერძო დავა უნდა გადაწყდეს. რაც შეეხება მედიის თავისუფლებას, ეს არის უზრუნველყოფილი და ეს არის ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი უმთავრესი მონაპოვარი. გუშინ წინ მე ვიყოფებოდი საუბრობთ ზოლზე, იქ არსებულ ვითარებას ვეცნობოდი, სამწუხაროდ არ მქონდა იმის საშუალება, რომ თვალყური მედევნებინა რუსთაველის საქმესთან დაკავშირებით მე დამატებით ნამდვილად არაფერს არ შემიძლია. მით უმეტეს როგორც ჩემთვის არის ცნობილი რა მეწილეებს შორის არის გარკვეული დავა, დეტალები სამწუხაროდ არ ვიცი. ერთი რამ ცხადია, რომ ამ ქვეყანაში მედიის თავისუფლება დაცულია მიუხედავად მათი პოლიტიკური ინტერესებით თუ შეხედულებების. მიწის მასა ჩამოიშალა თბილისში გურამიშვილის ქუჩაზე აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც კორპუსის მშენებლობა მიმდინარეობს. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. უსაფრთხოების მიზნით მიმდებარე ტერიტორიაზე საცხოვრებელი კორპუსებიდან მოსახლეობის ევაკუაცია გახდა საჭირო. შემთხვევის ადგილზე ამ დრომდე რჩებიან საპატრულო პოლიციისა და საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები. თბილისის მერის ინფორმაციით ვითარებას სწავლობენ მერის შესაბამისი სამსახურების და გარემოს ეროვნული სააგენტოს თანამშრომლები. ასეთ იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ამბებს უფრო ვრცლად 13 საათზე ეთუნა ინსკერველი წარმოგიდგენთ, ასე რომ დარჩით პირველზე. დაგელოდებით სწორედ პირველ საათამდე, ამ დრომდე კი ჩვენს მაყურებელს რა თქმა უნდა არა ერთ საინტერესოს სააზროვნოსა და სანახავს პირდები ტრადიციულად. ისე როგორც ახლა სოხუმის სახელმწიფო დრამატული თეატრის პრემიერის შესახებ გვინდა გიამბოთ, ხანგრძლივი აპლოდისმენტები სპექტაკლის დამდგმელ რეჟისორს იმის გამოც ეკუთვნოდა, რომ თეატრს საკუთარი შენობა მოაპოვებინა. დასის მიმართ გულშემატკივრობის დამსახურებად შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ 250 სავარძელი არასაკმარისი აღმოჩნდა, ამიტომ მოზღვავებული მაყურებლის განსათავსებლად დარბაზში სკამების რიგები დაამატეს. თქვენ კი რა? დიახ, ხანდა. ეს საქსონი ჭხირების არ მოგწონს. ქვით, იძიოტი გადავიხადო. პირველ რიგში მინდა მივუღოთ სოხუმის თეატრს ეს შენობა და ამ შენობაში ასეთ წარმატებული პრემიერა. საყვარელიზე ცნობილია როგორც ძალიან კარგი რეჟისორი, იბსენის ფანტასტიკური პიესა აიღო დასადგმელად და მსახიობებმაც მართლა აჩვენეს პროფესიონალიზმის უმაღლესი დონე. მგონია პრეცედენტი სოხუმის თეატრის თბილისში ფუნქციონირება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს თეატრი საუბრობდეს ხმამაღლა და საუბრობდეს ისეთ პრობლემატურ თემებზე, რომელსაც დღეს გვესაუბრებოდნენ. US funding a project. ევროკავშირი აფინანსებს გენდერული საკითხებისადმი მიმართულ პროექტებს. მუშაობს ამ თემაზე მთავრობასთან და სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად. გენდერულ პრობლემებზე ცნობადობის ასამაღლებლად შემოქმედებით გზებსაც ვეძებთ. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ სოხუმის თეატრთან თანამშრომლობა. ვილოცავ მათ ახალ სივრცეში პრემიერას და მიხარია, რომ ის არაჩვეულებრივი პიესის მიხედვით დადგმული სპექტაკლით შედგა, რომელიც ოჯახს, ქალებს, მათ თვითრეალიზაციასა და უფლებებს ეხება. რაც საყვარელიძე უკვე ჩვენთან სტუდიაშია, მივესალმოთ რეჟისორს, სოხუმის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელს და წინანდლის თეატრის გენერალურ დირექტორს. მოგესალმები, მადლობა რომ მოხვედი. წინანდლის ფესტივალის რა თქმა უნდა. იცი რა, პირველ რიგში რა თქმა უნდა მოგივოცოთ ეს ძალიან დიდი წარმატება. ჩვენ მაყურებელს უკვე უჩვენებთ შესაბამისი მასალა ილუსტრაციისთვის, რომ მიმხვდარიყვნენ რამდენად დიდია საზოგადოების ინტერესი და რამდენად გულშემატკივრობდნენ ამ დას, რომელიც რუსთაველის, მარჯანიშვილის, ახმეტელის და სამეფო უბნის თეატრების შემდეგ როგორც იქნა საკუთარ სახლში თამაშობს სპექტაკლს, მაგრამ ეს არის უდიდესი დამსახურება შენი მხრიდან. მე ვფიქრობ, რომ ხო, რაღაცა ესეთი ყოჩაღი მენეჯერის ხელი აკლდა რა ამ ყველაფერს, ალბათ რომ თავი მოებად და დას, რომელიც ნამდვილად დიდი ხანია იმსახურებს უფრო მეც სიყვარულს და საკუთარ სახლს, სწორედ ეს შენობა შენი შემწეობით. მე მინდა რომ ცოტა მეტი გავაგებინო მაყურებელს
ეს ყველაფერი დაიწყო მაშინ, როდესაც ძიმა ჯაიანმა მე შემთავაზა სამხატვრო ხელმძღვანელობა. ამ შენობის იდეაც ძიმა ჯაიანს ეკუთვნოდა, იმიტომ რომ მან დაიწყო, ასე ვთქვათ, ამ მუშაობა ამ თემაზე, ხოლო გარდაცვალების შემდეგ ბატონმა ვახტანგ ყოლბაიამ მთავრობის ხელმძღვანელმა, აფხაზეთის ავტონომიური მთავრობის ხელმძღვანელმა მიიყვანა აღასრულა და ასე ვთქვათ მოაბა თავი იმისთვის, რომ აი ეს შესანიშნავი დარბაზი გადმოეცა ჩვენთვის და მათ პირველ რიგში დიდი მადლობა ამისთვის რა, ეს რო არ თქვა არ შემიძლია, იმიტომ რომ ეს მათი დამსახურებაა პირველ რიგში. გრძნობდი როგორც რეჟისორი, ხა პრემიერის შემდეგ მეორე დღეა, მე მესმის რამხელა ემოციებია, რამხელა მაყოფილება, ის რისთვისაც ამდენი წელი რის მოლოდინშიც იყო ეს და ასე როგორც იქნა საკუთარ შენობაში, საკუთარ სცენაზე ითამაშა სპექტაკლი. რა პირველ რიგში არ გეგონოთ რომ ეხა ეუფორიაში ვართ, უფრო შეშინებულები ვარ მე პირადად, იმიტომ რომ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა გვაქვს მომავალში. შეიძლება აქამდე კარგად მოვედით. ეხლა ზედმეტი პასუხისმგებლობაა რაღაც უფრო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს თეატრი, როგორც მოგეხსენებათ, უკვე 30 წლამდეა, რაც იმყოფება დევნილობაში. თქვენ კიდე იცით, რომ მთელ მსოფლიოში დევნილთა პრობლემები არის ეხლა ყველაზე აქტუალური. მილიონი ადამიანი ფეხით ჩავიდა, თუნდაც გერმანიაში იცით ალბათ ეს სირიიდან და მოკლედ ეს აქტუალური პრობლემები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი მიზანია და პირადად უკვე დავიწყეთ ამაზე მუშაობა, იმიტომ რომ ჩვენ იუნესკოს წარმომადგენლობის ერთ-ერთი ასე ვთქვათ განშტოების ITI-ის, ანუ საერთაშორისო თეატრალური ინსტიტუტის წევრები ვართ და ჩვენ გვინდა რომ ეს თეატრი საერთოდ ეს შენობა იქცეს, საერთოდ მთელ მსოფლიოში დევნილი თეატრალური დასების ერთგვარი ცენტრი, ეპიცენტრი. ანუ მიზანი გვაქვს ძალიან დიდი მაღალი და გვინდა რომ ყოველი ნაბიჯი ესეთი ფუნდამენტური იყოს ჩვენ გადადგმული აი ამ გზაზე. ეს ერთი პირველი ნაბიჯია, რაც რა ვიცი, ვიხარია რომ კარგად გამოგვივიდა და იმედი მაქვს რომ შემდეგი ნაბიჯები შემოგვიერთდება უკვე მთელი მსოფლიოდან სხვადასხვა დასები. ძალიან საინტერესო ისა გვაქვს დაგეგმილი სარეპერტუარო პოლიტიკა და რა ვიცი. ხო, სწორედ სანამ რეპერტუარზე ვისაუბრებთ, იცი რა, პირველ რიგში აი რაღაცა ეს ზოგადად რაღაც გაქანება ჭირდება რა ალბათ კარგ მენეჯერს, რომელიც თან პროფესიით შემოქმედია, იმისთვის რომ წარმოიდგინოს, რომ საქმე აქვს იძულებით გადაადგილებულ ადამიანებთან და ამ თეატრალურ დასთან. რამდენად შეიძლება, აი რადგან შენ კიდევაც ახსენე დევნილთა პრობლემა ასეთი აქტუალური ხო ჩვენი საუკუნის დასაწყისში განსაკუთრებით, რამდენად შეიძლება ვთქვათ, არ ვიცი, რაღაცა საერთაშორისო პროექტები წარმოვიდგინოთ ამ სივრცეში შენი თაოსნობით, რომელმაც შესაძლოა სხვადასხვა ქვეყნის იძულებით გადაადგილებული ადამიანები და არტისტები და ჩემი მომავალი ხარ საერთოდ თქვენ იცით რომ ეს სპექტაკლი ევროკავშირის ასე ვთქვათ დაფინანსებით დაიდგა, ანუ ჩვენი ურთიერთობა ამ საერთაშორისო დიდ ინსტიტუტებთან უკვე დაწყებულია და ჩემი მიზანია რომ მთელი მსოფლიოდან იცით რომ უამრავი დასია, უამრავი ხელოვანია, რომელიც არის დევნილობაში. მე აი ამ პროექტს, ამ ხედვას დავარქვი Artist in Exile, ანუ ადამიანები თავის სამშობლოში არ მყოფი ხელოვანების, ასე ვთქვათ, გაერთიანება და მინდა რომ მომავალში რაღაც ფესტივალებით ჩამოყალიბდეს, რომ ჩვენი დასი მუდმივად, ჩვენი თეატრი მუდმივად მასპინძლობდეს ასეთ დასებს და გააცნოს იმ ერების ხელოვნება, იმ ხელოვანების, ასე ვთქვათ, შემოქმედება, რომლებიც დღეს იძულებით არ იმყოფებიან თავის სამშობლოში. იმიტომ რომ ხელოვნებასთან ერთად ალბათ ცხოვრებისეული გამოცდილებაც, იმიტომ რომ ცხოვრობდნენ სხვაგან იძულებით, როგორ აგრძელებენ ისინი ცხოვრებას, ხო, ამათი რაღაცა აზრების და გამოცდილების გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანია ესე დროს, ხო? ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ როგორც გადავხედეთ მთელ მსოფლიოში ადამიანებს, დიდ ინსტიტუტებს, ორგანიზაციებს არ ქონიათ რაღაც რეცეპტები, როგორ შეიძლება განვითარდეს ასეთი, ვთქვათ, კატაკლიზმების შემდეგ ცხოვრება. მაგალითად, ჩვენ არ ვიცით, დღემდე არ ვიცით, როგორ დაუკავშირდეთ და როგორ ვიცხოვროთ ერთად აი ამ კონფლიქტის
მიერ წარმოქმნილი, ასე ვთქვათ, ორ მხარეს შორის, როგორ მოწესრიგდეს, როგორ გავიდეთ რაღაცა ამ დაბყოლების გარეთ, როგორ ვიცხოვროთ ერთად. ამაზე არც ერთი ინსტიტუტი, არც ერთი პროფესორი, არც ერთი რაღაცა დაწესებულება ამაზე არ ფიქრობს და მე ვთვლი, რომ თეატრმა უნდა აიღოს. იმიტომ რომ სცენაზე უნდა განვჭრიტოთ ერთგვარად ჩვენი მომავალი, უნდა წარმოქმნათ კონტურები, საითკენ უნდა წავიდეს საზოგადოება. ანუ თეატრს აქვს ძალიან დიდი როლი ამ შემთხვევაში. სცენაზე შეცდომების დაშვების უფლება გვაქვს, ამიტომ ჩვენ სპექტაკლებით, ლიტერატურით, აი ესეთი რაღაცა შემოქმედებით შეგვიძლია გავიდეთ, ვიწინასწარმეტყველოთ შეიძლება თქვას, რომ საით წავიდეთ, როგორ ვიცხოვრობთ თუნდაც აფხაზეთთან, ოსებთან და არა მარტო ჩვენ, არამედ აი ეს დიდი ომების ხალხ დაპირისპირებულ ხალხი. ანუ მე ისე თქმა მინდა, რომ ჩვენი თეატრი არის ძალიან მნიშვნელოვანი საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ უნდა წარმოჭრას საჭიროებო საკითხები საზოგადოებისთვის და სცენაზე გავარკვიოთ ჯერჯერობით. შემდეგ უკვე აი აქ მოხაზული კონტურები შეიძლება უკვე ცხოვრებაშიც კი გადავიდეს. ჩვენი პიესა, რომელიც ჩვენ დავდგით, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ხრივაც, იმიტომ რომ ამ პიესამ თოჯინების სახლი, ჰენრიკ იბსენის პიესამ ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა მე-19 საუკუნის ინტელექტუალებზე, მათ შორის დიდი გავლენა იქონია ილია ჭავჭავაძეზე და ეს პიესა როგორც კი ითარგმნა აქსენტი საგარეომა და ვალერიან გუნიამ თარგმნეს პირველად და ამ იდეებმა, ამ ევროპულმა იდეებმა ჰენრიკ იბსენის ასე ვთქვათ გენდერული თანასწორობის აქ თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რატომაც ინტერესდება ამ დროს ქართული მოაზროვნე საზოგადოება 1880-იან წლებში ამ პიესით მე მინდა მაყურებელმა იცოდეს, რომ სპექტაკლი, პიესა, რომელიც ახლა შენ ახსენე აქსენტი ცაგარელისა და ვალერიან გურნიას მიერ იყო თარგმნილი 1889 წლის 20 თებერვალს დადგა ლადო მესხიშვილმა. დიახ, ლადო მესხიშვილი თვითონაც თამაშობდა ერთ-ერთ მთავარ როლს. ნუცა ჩხეიძე გახლდათ ნორა, მთავარი პერსონაჟი. ეს იგივე პიესაა, რაც ჩვენ დავდგით. სწორედ ამ პიესამ მე-19 საუკუნის ბოლოს განაპირობა ის, რომ აი ამ იდეებმა, ამ შემოტანილმა იდეებმა განაპირობა, რომ ერთ-ერთი პირველები აღმოჩნდით ჩვენ ქართველები, როდესაც დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ რაც ქალთა უფლებები ძალიან გაიზარდა და არჩევნებშიც კი მე მგონი ერთ-ერთი პირველები ვიყავით, ვინც ქალებმა მიიღეს ხმის უფლება. ანუ ეს რისი თქმა მინდა, რომ ჩვენ საკმაოდ კარგ, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ თუ ჩვენი ცხოვრებისთვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე უნდა ვისაუბროთ სცენაზე. და ეს არის სწორედ სოხუმის კონსტანტინე გამსახურდიას სახელობის თეატრი, რომ ყოველთვის ესე იყო. ისტორიულად ეს თეატრი უდიდესი თეატრი იყო და დიდი წარსულის და წარმატებული საბჭოთა კავშირის თეატრალურ დასებს შორის და რა ვიცი, ამაზე დიდი რაღაც არ ვიცი როგორ თქვა, ისტორიის მქონე თეატრი შეიძლება ფიძე ჩამოსათვლელის კი იყოს და რა ვიცი, მინდა რომ ჩემი ეს წვლილი რაღაცა შევიტანოთ. ძალიან მიხარია, რომ შენი გადაწყვეტილებით თეატრს ექნება მჭიდრო თანამშრომლობა საერთაშორისო ფონდებთან, რომლებიც დააფინანსებენ სპექტაკლებს, როგორც ხვდები, ეს სპექტაკლები იბსენის არ იყოს კარგი შემოძახილი იქნება ჩვენი საზოგადოებისთვის იმ აქტუალურ თემებზე, რომლებზეც უნდა საუბრობდეს თანამედროვე თეატრიც. მაგრამ ეხლა მინდა გადავინაცვლოთ იქ, სადაც შენ მეორე ფრონტზე ძალიან აქტიურად ჭირდები ქართულ სახელოვნებო საზოგადოებას, წინანდლის ფესტივალს გულისხმობ, სადაც დირექტორის რანგში ძალიან დიდი გეგმები გაქვს. მაყურებელს მინდა შევახსენე, რომ შაშან ზუბიმეტას და ხატია ბუნიათაშვილის ერთობლივ კონცერტზე, რომელზეც მეც მქონდა პატივი ჩავსულიყავი წინანდალში და დავსწრებოდი ამ კონცერტს, გააცხადეთ, რომ საფუძველი ეყრებოდა წინანდლის ფესტივალს. წელს როდის იღებს სტარტს ფესტივალი და რას გამოარჩევდით ამ ფესტივალის ფარგლებში? ძალიან მოკლედ მინდა და ესეთი მკაფიოდ რომ გაიგოს მაყურებელმა. ფესტივალის საკონცერტო მოღვაწეობა, ანუ კონცერტები დაიწყება 8 სექტემბრიდან 22 სექტემბრის ჩათვლით. ეს არის 30-მდე კონცერტი,
დღეში 2 კონცერტი გაიმართება დილის 12 საათზე და საღამოს 7 საათზე, ანუ 2 დარბაზი სპეციალურად აშენებული სილკროუდ ჯგუფის მიერ და ასევე მიმართულება აქვს 3 აღებული. საკონცერტომდე ჩვენ ჩავატარეთ უკვე 5 თვიანი სამუშაო პროცესი 6 ქვეყანაში, ჩვენი სამეზობლო ქვეყნები მაქვს მხედველობაში, ჩვენ ჩავატარეთ პროფესიული სელექცია მუსიკოსებისა, ახალგაზრდებისა, 28 წლამდე მუსიკოსებისა, რომლითაც დაკომპლექტდება პანკავკასიური ორკესტრი. ეს ორკესტრი იქნება მთავარი ორკესტრი ჩვენი ფესტივალის. ანუ ორკესტრის გარეშე წარმოუდგენელია ხო ამ ხელა ფესტივალის ჩატარება. ამიტომ ჩვენ შევქმნით ახალი საგანგებოდ ამ ფესტივალისთვის შეიქმნა ორკესტრი. აქ არის 80-მდე ახალგაზრდა, რომლისთვისაც სპეციალურად სილკროუდ ჯგუფმა ააშენა სასტუმრო, სადაც ისინი ცხოვრობენ, ხოლო პირველ სართულზე ამ სასტუმროში თავსდება აკადემია. აკადემია თავისი მუსიკალური სარეპეტიციოებით, ინსტრუმენტებით და ასე შემდეგ. ანუ ეს ინფრასტრუქტურული პროექტი ასევე დარწმუნებულია სხვა ფესტივალებსაც მოემსახურება. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩვენი ქვეყნისთვის. უნიკალური ელისოს ფესტივალს, რუსთავის ფესტივალს, ხო? აუცილებლად, იმიტომ რომ ეს მთელი წლის განმავლობაში მიიღებს სტუმრებს ეს ადგილი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო მაგალითი, როგორ შეიძლება ითანამშრომლოს კერძო სექტორმა და უშუალოდ სახელმწიფომ, იმიტომ რომ შეიქმნა ინფრასტრუქტურა, რომელიც ახალ რაღაც ძალას მიცემს რეგიონს. თქვენ იცით რომ ფესტივალის დროს საკმაოდ ბევრი ტურისტი ჩამოდის და ეს დღეს უკვე თითქმის ყველაფერი დაჯავშნილია, ყველა სასტუმრო და ამიტომ უნდა იჩქარო. თუმცა რომ ახალი სასტუმრო შეემატა წინანდალს და მე მქონდა ასევე რაღაცა მომიწია რომ გახსნაზე დავსწრებოდი და შევაფასე ეს ყველაფერი მართლა რაღაც საოცარი კონცეფციის ერთ-ერთი საუკეთესო დასასვენებელ ადგილად იქცა, მაგრამ ორკესტრის შექმნა, ხა ჩვენ ასე კი ვსაუბრობთ, მაგრამ ესე ადვილი არ არის, სანამ მათ რაღაც ანსამბლის შეგრძნება ექნებათ, ხო, რაღაცა კოლექტივის შექმნება ექნებათ, წინ ალბათ რაღაცა დიდი სამუშაოებია ჩასატარებელი, სწორედ იმ სივრცეში, რომელზეც საუბრობ, ხო, იმ აუდიტორიებში, სარეპეტიციოები, აუდიტორიები, სანოტო მასალა, მუსიკალური საკრავები, ეს ძალიან დიდი ანუ ფესტივალამდე გაცილებით ადრე ჩადის ამ ორკესტრის წევრები, ორკესტრის წევრები ჩამოდიან. ეხლა უკვე დაურიგდებათ ალბათ სანოტო მასალა, ყველა დაიგზავნება. შემდეგ 16 აგვისტოს ისინი ჩამოდიან უკვე წინანდალში, ასევე ჩამოდიან მათი პროფესორები და ეგრეთ წოდებული მწვრთნელები, რომლებიც არიან მოწვეული სხვადასხვა ორკესტრის მუსიკოსები არიან და კონცერტმაისტერები არიან, ესენი არიან მეტროპოლიტენის, ლონდონ სიმფონიურის, რა ვიცი, ტურინის, ისრაელის ფილარმონიის აქტიური კონცერტმაისტერები, რომლებიც გაწვრთნიან ამ ერთად მოამზადებენ ორკესტრს და შემდეგ 8 სექტემბერს არის გახსნა ჩვენი ფესტივალის და უკვე წავა ესეთი 30 კონცერტი ძალიან ინტენსიური. ვის ელოდებით ცნობილი შემსრულებლებიდან წინანდალში წელს? ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე დირიჟორები, იმიტომ რომ დირიჟორები ქმნიან, ასე ვთქვათ, ამინს, თუ შეიძლება ასე ითქვას. ეს არის ჯანანდრე ნოზე და ჩვენი მუსიკალური დირექტორი, რომელიც არის ამავე დროს ვაშინგტონის სიმფონიური ან ნაციონალური ორკესტრის, ამერიკის ნაციონალური ორკესტრის მუსიკალური ხელმძღვანელი, ასევე არის ციურიხის ოპერის მუსიკალური დირექტორი, ასევე არის ლონდონის სიმფონიურის მთავარი მოწვეული დირიჟორი და ისრაელის მთავარი მოწვეული დირიჟორი. ის გაუძღვება ის იქნება ის არის მუსიკალური ხელმძღვანელი უკვე და მისი შესრულებული ყველა, ასე ვთქვათ, კონცერტი არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მინდა გაუსვა ხაზი ლაჰავშანი, ეს არის 28-29 წლის ახალგაზრდა, რომელმაც ზუბინ მეტა შეცვალა ისრაელის ფილარმონიული ორკესტრის მუსიკალური დირექტორის პოსტზე, ასევე არის როტერდამის ფილარმონიული ორკესტრის ხელმძღვანელი, თან თვითონ არის გენიალური მუსიკოსი, ანუ პიანისტი, რომელიც გამართავს კონცერტს
დაუკრავს კიდევაც და დირიჟორებს კიდევაც. ეს ყოიმი, ეს დამიოთ ნაპატიეთ. და ამიტომ ეს ადამიანი არის ჩემთვის სათვალე დამიորդია. და ასევე არის ომერ მეერ ველბერი, ეს არის ახალგაზრდა დირიჟორი, რომელსაც 16 წლიდან ვიცნობ, იქ 16 წლის რო შესრულდა, მაშინ გავიცანი პირველად და არის უდიდესი დირიჟორი, დღეს ერთ-ერთი საუკეთესო დირიჟორია საოპერო ხელოვნების და რამდენიმე დიდი თეატრის მუსიკალური ხელმძღვანელია. მათ შორის იტალიის ერთ-ერთი უდიდესი თეატრის ხელმძღვანელია დირიჟორებზე, მაგრამ აქ არიან უდიდესი სოლისტები, პინკა ცუკერმანი, ეს არის უდიდესი მევიოლინე და დირიჟორი. ასევე არის მიშა მაისკი, გენიალური ჩელისტი, რომელიც ჩვენ საზოგადოება კარგად იცნობს. იუჯა ვანგი არის პიანისტი, რომელიც ასევე ესეთი პოპულარული პიანისტია. ამანდა ფორსაიტი, აი ხა უნდა გოჭე კაპუსონი, რომელიც იყო ერთხელ საქართველოში, ლიზა ბათიაშვილი, ჩემი უსაყვარლესი მეგობარი და მუსიკოსი, სერგეი ბაბაიანი, რომელიც გენიალური პიანისტია. უამრავ, ეს არის 40-მდე მუსიკოსი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ ახალგაზრდებზე ვაკეთებთ აქცენტს და აქ არის წარმოდგენილი სანდრო ნებიერიძე, ანა ჭანია, ლიზი რამიშვილი, რომელიც სწორედ ბახის სამ კონცერტს შეასრულებენ ჯან ანდრია ნოზედასთან ერთად ბეთჰოვენის და აი არ ვიცი იმდენი რაღაცა ხდება რომ ხა ჩემთვის მე ხო იცით ამაზე რა მემართება და ხედავ მე კიდე გისმენთ და გისმენთ ეს არიან ადამიანები ხარ თქვენ სტიქიაში დათო ეხლა და ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო თქვენი დამტკიცება ამ თანამდებობაზე ამ მისიის შესასრულებლად თქვენ გაქვთ უზარმაზარი კონტაქტები გეხმარებათ თქვენი წარსული როცა ხელმძღვანელობდით ოპერის თეატრს და არა მარტო აქამდეც მანამდეც და მე ძალიან მიხარია რომ თქვენაირი პროფესიონალი უდგას ამას სათავეში მიხარია რომ საქართველოს რეგიონში კახეთში სადაც თუ აქამდე სხვა მისიით დადიოდნენ და უყვარდათ ეს მხარე დღეს ის იქცევა კიდევ ერთი კულტურის ცენტრს ძალიან სერიოზული ფესტივალით ეყრება საფუძველი მე მიყვარს კახეთი ამ ტრადიციული მუსიკალური შეხვედრების გამო, რომ ქებავაზისაზე გენიალური ჩვენი ბავშვობის და ახალგაზრდობის ფესტივალზე ყოველ სექტემბერში ჩავდიოდი თელავში და ძალიან განსაკუთრებულია კახეთი ამ დროს, არა მარტო იმ ყველაფრით, რაც ზოგადად ვიცით, რომ ღვინოს ურავენ და ჩურჩხელები ამუყავთ, არამედ საოცარი იყო თელავის თეატრში გამართული ყველა კონცერტი მახსოვს ჩემი ბავშვობიდან და ახალგაზრდობიდან. და ეხლა მიხარია, რომ ემატება ეს სივრცე, მიხარია, რომ იგივე თელავის ფესტივალი მეგობრებს თქვენთან და გამოიყენებს ამ ახალ ინფრასტრუქტურულ სივრცეს მუსიკოსებისთვის და შეხვედრებისთვის. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადო გადაცემაში მობრძანებისთვის. პირველ რიგში გისურვო წარმატება ეხლა 20 მაისს გაქვთ თქვენ მეორე სპექტაკლი, ხო? სოხუმის თეატრში გვაქვს 20 მაისს 8 საათზე გეპატიჟებით. და რაც შეეხება ხა სულ ყველა მეკითხება როგორ შეიძლება მოხვედრა ფესტივალზე, წინანდლის ფესტივალზე. წინანდლის ფესტივალის ერთ-ერთი ადვილი და ესეთი პარტნიორი, უკვე დიდი ხნის პარტნიორი არის Ticket-G, ანუ ეს არის ბილეთების გაყიდვის კომპანია. სადაც იპოვნიან სასურველ ინფორმაციას. და ფილარმონიის სალაროში შეუძლიათ არღის ძვირი, საკმაოდ დემოკრატიული ფასები, ასე რომ ეს პირველი ფესტივალი როა იმიტომ. არა, სხვათა შორის, რადგან საგანმანათლებლო ფუნქცია აქვს, ამიტომ ყველა ეს ვარსკვლავი ძალიან დაბალ ჰონორარებზე დაგტანხდა. ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ხელმოსაჭიდი, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ მომგებიანი რაღაც კომერციული, ასე ვთქვათ, ფესტივალი. ჩვენ არა გვაქვს მიზანი ეკონომიკური, ასე ვთქვათ, შემოსავლების. ჩვენ გვაქვს ეს არის აბსოლუტურად საგანმანათლებლო პროექტი, ეს არის ხიდი ჩვენს ახალგაზრდებსა და დასავლეთ ინდუსტრიას, კლასიკური მუსიკის ინდუსტრიას შორის, ამიტომ ყველა თანხმდება რაღაც ძალიან მინიმალური ხარჯებით ჩამოსვლაზე. ამიტომ ჩვენი ფასებიც არის ძალიან დემოკრატიული. მე მინდა რომ ჩვენმა გადაცემამ აქტიურად გაგრძნობინოს ჩვენი გულშემატკივრობა. მაყურებელს შევახსენებ, რომ დათო საყვარელიძე, დავით საყვარელიძე, რეჟისორი, სოხუმის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი და წინანდლის ფესტივალის გენერალური დირექტორი იყო ჩვენთან სტუმრად.
ნახევრად. ეხლა შენ შეგიძლია დარჩე ჩვენთან ერთად და გაიგო როგორ იქცა ერთი მარკ შეიდერის ლანდშაფტის დიზაინერად. რამდენიმე წლის წინ შვილიშვილის სურვილის ასრულებით დაწყებული საქმიანობა დღეს გელა ცენტერაძის ყოველდღიურობის ნაწილია. მიშა ტალახაძის სიუჟეტში გაიცნობთ ადამიანს, რომელმაც ნარჩენებითა და ბალახის საფარით საკუთარი ეზო ეგზოტიკურ სამყაროდ აქცია. გურიაში, სოფელ ნატანებში გელა ცენტერაძეს ყველა იცნობს. პროფესიით სამთო ინჟინერია, თუმცა რამდენიმე წლის წინ ხელოვნებით დაინტერესდა. გარშემოყოფთა ყურადღება კი მას შემდეგ მიიპყრო, რაც საკუთარი სახლის ეზო დიდ ეგზოტიკურ სამყაროდ აქცია. ხელოვანის ეზოში სინთეთიკური მასალით დამზადებულ სხვადასხვა სახეობის გარეულ თუ შინაურ ცხოველს, დისნეის გმირებსა და ყველასთვის საყვარელ ფეხბურთის ლეგენდებსაც კი შეხვდებით. როცა დრო აირია საქართველოში 90-იანებში, მე სამუშაოდ აგვარგე, მაგრამ დრო მქონდა უამრავი თავისუფალი და სახლიც ჩემი ხელით გავაკეთე, საძირკველიდან სახურავამდე ჩემი ხელით გავაკეთე. შემდეგ შვილიშვილმა ვთხოვა, რომ რაღაცა ქოხი გამიკეთეო. დიდხანს თხოვდა მოკლედ გამიკეთეო ქოხი. ერთხელ დავწყიდე გამეკეთებია და გავუკეთე ქოხი. გელა ცენტერაძეს პირველი ნამუშევარი 2 წლის წინ შვილიშვილმა შეუკვეთა. მოგვიანებით სწორედ ეს ქოხი იქცა გურული ხელოვანის ახალი საქმიანობის დასაწყისად. აი ეს არის ჩემი ქოხი. პირველი ბაბუამ გამიკეთა ქოხი, რომელსაც 4 წელი ვეხვეწებოდი, 9 წლის ასაკში ძალიან მინდოდა და შემდეგ მართლაც გამიკეთა. მის შემდეგ დაიწყო სხვადასხვა ცხოველების გაკეთება, ანიმაციური გმირებისა და ასევე ფეხბურთელების. ჩემი საყვარელი არის წუნა და ზრუწუნა. შვილიშვილის სურვილის ასრულებით დაწყებულ საქმიანობას დღემდე წარმატებით აგრძელებს. გურულ დისნეილენდს ადგილობრივი სკოლის მოსწავლეები და საბავშვო ბაღის ახსიზრდელებიც ხშირად სტუმრობენ. მას შემდეგ, რაც ადგილობრივების ინტერესი გაიზარდა, თვითნასწავლმა ხელოვანმა საყვარელი საქმიანობა შემოსავლის წყაროდ აქცია. რას ბავშვებს აინტერესებს მუდმილის გვირები და ცეთოდ ეგზოტიკური ცხოველები და ამai რაღაცა. სკოლიდან ამოვიდნენ ბავშვები. მთელი სკოლა ამოვიდა და ექსკურსიად დაათვალიერნენ. მაშინ ბევრი ყავდა ფიგურები და პარსონი მაგ, ჩემი ახალგაზრდობის დროინდელები უფრო. ჩემი თაობის რაც მომწონდა, ნუბაგადი მქონდა, გავაკეთე ისიც გავყიდე. საღებავები, მავთული, ლურსმანი, ჭიკარტები, ბალახის ხელოვნური საფარი გელა ცენტერაძის ყოველდღიური საქმიანობის განუყოფელი ნაწილია. ნარჩენების მართვის უნარითა და ინტერნეტში მოძიებული ინფორმაციის სინთეზით შეძენილი პროფესია ხელოვანს ახალი ცხოვრების დაწყებაში დაეხმარა. მთელი დღე როცა მუშაობ, თუ რამე სიამოვნებას არ ნახულობ, მაშინ ძნელია მუშაობა ალბათ. სამთო ინჟინერი ვიყავი, რა უნდა მექნა ყოველ შემთხვევაში მუშაობდი წარმოებაში. რა უნდა გამოსულიყავი ბოლო, რა ვიცი. რა უნდა რასთვის უნდა მივეღწია. არ ვიცი ახლა. ეს უკვე ვგზნობ რომ ჩემია და მაინტერესებს და ყოველდღურად ამას ვაკეთებ. გურული ხელოვანის სამომავლოდ საკუთარი საქმიანობის გაფართოებას გეგმავს. თვითგანვითარების გზაზე ცდილობს ყოველდღე დაოსტატდეს და გამოცდილება ახალგაზრდებსაც გაუზიაროს. რომელი ქვეყნის ავიაკომპანიის მგზავრებს უჩვენებენ მარიამ ღაჭვანის ფილმს, ამას გავიგებთ რეკლამის შემდეგ, არ გადართოთ და არც გამოგეპარებათ. მალე მესტიაში მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალი დაიგეგმება. რა გააკეთა წინასწარ ამ ფესტივალისთვის და რამდენს მუშაობს ამაზე მისი იდეის ავტორი ამ ფესტივალისა მარიამ ბოკაჩო-ღაჭვანი შემოგვიერთდა ახლა ჩვენ სვანეთში ახალი კინოფორუმის დაფუძნების შესახებ სწორედ მისგან გვინდა გავიგოთ ჩვენ გადაცემაში. მარიამ, მოგესალმებით. პირველ რიგში მიიღეთ ჩემგან ძალიან დიდი პატივისცემა თქვენი ფილმების გამო და ახლა უკვე ამ ინიციატივის გამო, რომელზეც უფრო მეტი მინდა მეც და ვაყურებელმაც ერთად გავიგოთ თქვენგან. მესტი არის ყველა ქართველისთვის საამაყო. მე პირადად არ ვიცი ვოცნებობ ყოველთვის, ყოველი შაბათ-კვირა, რომ იქნებ მომიწიოს და რაღაცნაირად შევძლო, რომ წავიდე ან გადავფრინდე, იმიტომ რომ ეს არის ადგილი, რომელიც თუ ზაფხულში, თუ ზამთარში ძალიან ბევრ ტურისტს იზიდავს და ბევრ ქართველს ახსენებს რა არის საერთოდ საქართველო და რა არის საქართველოს მთავარი ხიბლი, მისი ბუნების და სიდიადის. მაგრამ კინოფორუმის შექმნა მესტიაში ეს არის, ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა დღეს ჩვენ სხვა შორის
რამდენიმე წუთის წინ მაყურებელს იმედი მაქვს არ გამორჩა, ყავდა სტუმრად დავით საყვარელიძე, რომელიც საუბრობდა წინანდლის ფესტივალზე. მე და ჩემი გადაცემის გუნდი ზოგადად მიესალმება ძალიან რეგიონების გამოცოცხლებას, აი ამ კულტურული პროცესების დანერგვას, დაწყებას და სწორედ ამიტომ ხარ დღეს ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. მადლობა მობრძანებისთვის. მოდი გითხარი, როდი შეიძლება კინომოყვარულებმა მოიყარონ თავი მესტიაში ფესტივალის გარშემო? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. ეს მესტიის ფესტივალთან დაკავშირებით ძალიან დიდი ხანია, დაახლოებით 3 წელი მაინც არის, რაც მინდა რომ ეს თვითონ ფესტივალი ჩამოვაყალიბო მესტიაში და გასულ წელს უკვე აქტიურად დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა და თავიდან რაც მინდოდა რომ სცენარის განვითარების ლაბი გაკეთებული იყო, იმიტომ რომ მე თვითონ სცენარის განვითარების ლაბებზე ვარ ნამყოფი, არის სანდესის სცენარის განვითარების ლაბი, რომელიც სოფლიოში ყველაზე ისეთ პრესტიჟულად ითვლება, არის კანის ფონდეიშენი, ბელნარ და აღმოჩნდა რომ გამიმართლათ არ ვიცი რა შეიძლება დავარქვა, ყველა ლაბში ნამყოფი ვარ და შესაძლებლად მე ვაკვირდებოდი რომ რატო არის თქვა სანდესის ლაბი ძალიან გამორჩეული სხვა ლაბებისგან და რატო იბრძვის ყველა ახალგაზრდა კინორეჟისორი და კინოხელოვანი რომ მიიღოს და მოხვდეს მაგ ლაბში. და აქედან გამომდინარე ვფიქრობ რომ სვანეთს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი რომ მსგავსი ტიპის ლაბი იქნება, ფესტივალი იქნება თუ ასე შემდეგ ჩამოყალიბდეს მესტიაში, იმიტომ რომ ჯერჯერობით მართალია ინფრასტრუქტურა საკმაოდ არ არის განვითარებული და თქვა არ არის ფრენები პირდაპირ რეისები არ არის თქვა ევროპიდან სხვეთიდან, მაგრამ ეტაპობრივად ეს ვითარდება მესტია, ყოველდღიურად ესე რომ ვთქვათ და ჩემი ეს იმდენად ლამაზი, ძალიან ბევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი და ალბათ ვერცერთს ვერ შევადარებს სვანეთს, იმიტომ რომ იმდენად ხაჭვანს განსაკუთრებით რო გჭირს ეს სიყვარული. ხო, არა მარტო სიყვარული, ფიქრობ რომ განსხვავებული არის ძალიან სვანეთი ბევრი სხვა ქვეყნისგან. და თვითონ ლაბი მინდა რომ უშკულში ჩატარდეს, იმიტომ რომ უშკული მაინც ძველი არქიტექტურა არის, უცვლელი არქიტექტურა არის, ესე რომ ვთქვა, თვითონ ადამიანების ურთიერთობის ფორმებიც ასე რომ ვთქვა ძველი და მომწონს ეს ყველაფერი და ევროპის ყველაზე მაღალ წერტილში მდებარე სოფელია, რაც ყველაზე მთავარია, ხო? კი. და ვფიქრობ რომ ადამიანს თუ ცოტა ნიჭი მაინც გაქვს, ხალხებად მოხსენს ინსპირაციას იქ ყოფნა, რომ რაღაცა ღირებული დაწერო და შექმნა. და ეხლა რაც შეეხება მოკლემეტრაჟიანების კინოფესტივალს, შემდეგ აღმოჩნდა, როდესაც ვანვითარებდი ამ ლაბს და ასე შემდეგ, აღმოჩნდა რომ მოკლემეტრაჟიანების კინოფესტივალზე დაინტერესება უკვე არის და გადაწყვეტილებას მივიღებთ ალბათ, მაგრამ დაახლოებით ვფიქრობთ რომ მომავალ წელს აპრილის თვეში ჩატარდეს. სად შეიძლება, რა სივრცე შეიძლება შეირჩეს მესტიაში ასეთი ფესტივალისთვის? მესტიაში არის კულტურის სახლი, არის ყოფილი კინოთეატრი, რომელიც ძალიან კარგად გარემონტდა, თუ არ მეშლება ლეო ფილფანის სახელობის არის, თუ არ მეშლება და ძალიან კარგად გარემონტეს და უკვე მზად არის რომ ჩვენებად ჩატარდეს. აღჭურვილია კინოს ჩვენების ტექნიკით. კი, ნელ-ნელა იქნება ყველაფერი შეიტანენ, ძალიან კარგად არის გაკეთებული, უმაღლეს დონეზე ესე რომ ვთქვათ და როდისთვის შეიძლება ფესტივალი აქ დაიგეგმოს 2020 ფესტივალს სექტემბერს ამ წელს აუცილებლად დავგეგმავთ ფესტივალს და დავანონსებთ კიდევაც და უკვე მომავალ წელს ოფიციალურად ჩატარდება. ძალიან კარგი, მე გისურვებ წარმატებებს და მიხარია რომ ხო ეს კინომოყვარულები შეიკრიბებიან და ახალი სახელოვნებო ცენტრად იქცევა მესტია. რა სეზონს შეარჩევთ ფესტივალისთვის? ესეც კარგი კითხვა ალბათ. ისედაც არ აკლია ტურისტები მესტიას, მაგრამ კარგი იქნება ზედმეტად თუ იქნება რაღაცა მოსაზიდი. ხო, ესეთი სივრცეც და დროც რა დროს ფიქრობთ რომ შეიძლება ფესტივალი დაიგეგმოს? რაც შეეხება ზაფხულში და ზამთარში, ასე თუ ისე ძალიან ბევრი ტურისტი სტუმრობს მესტიას. ზაფხულში თქმის არასდროს არ არის ხოლმე ადგილები, ესე რომ ვთქვათ, სავსეა და აპრილის თვეში, გაზაფხულზე და შემოდგომაზე შედარებით ეს ტურისტების რაოდენობა მცირდება და აქედან გამომდინარე იყო ეს იდეაც, რომ შესაძლებელია უკეთესი ყოფილიყოს ამ პერიოდში ჩატარდეს. ხა თუ ავიღოთ მაგალითად კანის კინოფესტივალის მაგალითს, ძალიან ცუდი მაგალითია, შეიძლება ხა ამ ეტაპზე ჯერჯერობით ძალიან ადრეა, მაგრამ ტარდება მაისში. ხშირ შემთხვევაში ძალიან წვიმებია და ცუდი პერიოდი ემთხვევა ხოლმე, მაგრამ მილიონამდე ის ჩადის, რა ქვია, მაყურებელი მაგ პერიოდში ძალიან ბევრი ხალხი ჩადის. რა თქმა უნდა, ფიქრობ მე და ძალიან რეალურია, რომ მესტიასაც აქვს დიდი შანსი, რომ გახდეს მაღალი კლასის კინოფესტივალი, რა თქმა უნდა, ამას წლები დაჭირდება, დიდი დრო დაჭირდება, მაგრამ იმედი მაქვს, რომ გახდება. ეხლა მინდა შენი ძალიან წარმატებული ფილმის დედეს შესახებ გკითხო. რამდენადაც ჩემთვის გახდა ცნობილი ფილმი, რომელიც არაერთგზის იყო ნომინირებული, გამარჯვებული საერთაშორისო ფესტივალებზე. მე გვიან, მაგრამ გილოცავ ამ ყველა წარმატებას და
ვიცი რომ შენ მოგაწინა ხმა ერთ-ერთმა ქართველმა მუსიკოსმა, რომელმაც იმგზავრა ჩინეთის ავიახაზების რეისით და აღმოაჩინა რომ მგზავრებს აქვს საშუალება სავარძლების უკან დამონტაჟებულ მონიტორებში ნახონ ქართული რეჟისორის მარიამ ხაჭვანის ფილმი დედე. ანუ ჩინეთის მხარესაც ნაყიდი აქვს შენი ფილმი? კი, დედე გაიყიდა ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ანუ დიდ ქვეყნებს გულისხმობ ჩინეთი, კანადა, ამერიკა, ესპანეთი, იყო კინოთეატრში ბევრ ქვეყანაში გამოვიდა კიდევაც და ძალიან გამიხარდა ეს ფაქტი, იმიტომ რომ მე ანუ ჩვენ როდესაც ფილმი გაყიდა ჩვენმა დისტრიბუტორებმა, მე უშუალოდ ჩვენ კონტაქტი აღარ გვაქვს მე დისტრიბუტორებთან, რომ აი ეს მაგთან რას გეგმავენ, ვერ გებულობთ სამწუხაროდ. და როდესაც გიორგი მგზავრობდა თუ არ ვცდები, ანუ ამერიკიდან მგზავრობდა რომელი იქიდან არ მახსოვს, რომელი ქალაქიდან მიქაძე კი, ჯაზმენი, მგზავრობდა, მიდიოდა შანხაიში და აღმოაჩინა რომ დედე არის, ანუ როდესაც გადაწყვიტა რომ ენახა ფილმები, თვითონ ბორცზე, აღმოაჩინა დედე და ნუ დაწერა Facebook-ის გვერდზე, მიმატებდა დილით რაღაც შევედი, მაინტერესებს ვინა და უცბად წავიკითხე ეს პოსტი და ნუ ძალიან გამიხარდა. და რა თქმა უნდა დიდი ბედნიერება არის, როდესაც ამდენი მილიონიანი მის არის ადამიანის ხელმისაწვდომი ფილმი. რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნოა, რომ სწორედ ეს ფილმი ამ ფილმით გაიცნობენ მგზავრები ქართულ კინემატოგრაფს, ასეთი ტიტულოვანი ფილმით. მარიამ, ვიცი რომ გაქვს ახალი სცენარი, ხო, როგორც რეჟისორს მინდა რომ გავაგრძელო შენთან დისკუსია, რა არის ახლა შენი შთაგონების წყარო, რა იქცა და რა ნაბიჯებია გადასათქმელი იმისთვის, რომ დაიწყო ახალი სცენარის მიხედვით ფილმის გადაღება. დიახ, ანუ უკვე თითქმის ბოლო ეტაპზე ვართ პროდიუსერ ვლადიმერ კაჭარავასთან ერთად ვამუშავებ სრულმეტრაჟიან მხატვრული ფილმის სცენარს, პირობით სახილიანენი ალბათ შევცვლით სათაურს. დედე, მერე ხო, რაღაცა ცოტა ხუმრობენ კიდევაც უცხოეთში და აქედან გამომდინარე გადავწყვეტე, ნუ გმირის სახელია და შეიძლება შევცვალოთ. და საბედნიეროდ ძალიან მოსწონთ ეს პროექტი და სცენარიც და ნუ აზიის წყნარი ოკეანის დაჯილდოებაზე, რომელსაც €100-ს ეძახიან, გრანტის მოგცეს $25,000 ოდენობის გრანტი აიღო ამ პროექტმა. ასევე პროექტი მოხდა კანის სინე ფონდეიშენი, რომელიც ერთ-ერთი კი და ყველაზე ძლიერი პლატფორმა არის, ანუ კინო მოყვარულების, კინო რეჟისორებისათვის და კინოსცენარებისათვის, სცენარისტებისათვის და მან ვიყავი 6 თვის განმავლობაში პარიზში ვანვითარებდი სცენარს. ასევე იქ ცხოვრობდი. კი, 6 თვე ყველაფერს გვაფინანსებდნენ, ძალიან დიდ სახლში ვცხოვრობდით და საუკეთესო პირობებში და საუკეთესო ადგილას და დღემდე მაქვს ძალიან დიდი მონატრება პარიზის. და შემდეგ მიწვეული ვიყავით კანის კინოფესტივალზე, ანუ თვითონ ეს პროექტი ის ფარგლებში ხდებოდა, სადაც ჰქონდა ფიჩინგი, სხვადასხვა რეჟისორებთან, კოპროდიუსერებთან, პროდიუსერებთან შეხვედრა და ასე შემდეგ. და ეს განვითარების ბოლო ეტაპზე, ანუ სხვადასხვა პლატფორმებზე იყო, ასევე იყო არასდეიში, მონპელიეში და სხვადასხვა ფესტივალებზე იყო ეს პროექტი წარდგენილი. და ამ ეტაპზე ველოდებით კინოცენტრის კონკურსს, სადაც ვაპირებთ რომ შევიტანოთ და თუ რა თქმა უნდა დაფინანსება მივიღეთ, მომავალ წელს გადავიღებთ, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში ცოტა მაგხრი რთული სიტუაცია, ძალიან ცოტა რაოდენობის ფილმები ფინანსდება, მაგრამ ჩვენი კომპანია ძალიან ძლიერია, 20 Step Production და იმედი მაქვს რომ მოვიგებთ კონკურსს. აი, მარჯვენა. მეც იგივეს გისურვებთ. დიდი მადლობა რომ მოხვედით და გვიამბეთ როგორ შეიძლება გამოცოცხლდეს მესტიის კულტურული ცხოვრება. გამოცოცხლდება მალე. ხო, მიხარია ეს თქვენი შემართება. ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ რომ მარიამ ხაჭვანი იყო რეჟისორი ახალი ინიციატივით ჩვენთან სტუმრად. ამით გადაცემას დღეს ვასრულებთ, მხოლოდ იმიტომ რომ შევუდგეთ ხვალინდელი გადაცემაზე მუშაობას, ხვალ 12-ის 15 წუთიდან პირველ საათამდე კვლავ შევეცდებით არაერთი სააზროვნო სახალისოც და სანახაობრივით შემოგთავაზოთ. გემშვიდობებით ნახვამდის.